ვაგრძელებთ ჩვენ სამუშაო პროცესს. როგორც მოგეხსენებათ, პროექტი, რომელიც ხორციელდება, სახელი დაწერე კანონი, ხორციელდება ჩვენი უნივერსიტეტის, თავისუფალი უნივერსიტეტის ადამიანის უფლებათა ეროვნული ინსტიტუტის ეგიდით. პროექტი დაფინანსებულია ამერიკის საელჩოს მიერ. პროექტი ძირითად მიზანს, როგორც მოგეხსენებათ, წარმოადგენს საქართველოს მოქალაქეებისგან მიღება გარკვეული საკანონმდებლო ინიციატივების წინადადებების, რომლებიც ხელშეუწყობს საკანონმდებლო სივრცეში სხვადასხვა ნორმების და რეგულაციების დახვეწას და ადამიანის უფლებათა კუთხით გაუმჯობესებას. დღეს 6 ინიციატივას განვიხილავთ. პირველი ინიციატივა შეეხება მიწის დაკავნების წესის გამარტივებას. გარკვეული პრობლემები არსებობს ამ კუთხით. ამის შესახებ შეიძლება პარლამენტშიც ყოფილა რამდენიმე ხნის წინ. თუმცა სანამუშოდ გადავიდოდეთ, მანამდე კიდევ ერთხელ კომისიის წევრებს წარუდგენ, როგორც საზოგადოებას, ასევე მომხსენებელს. დავით ზედელაშვილი, რომელიც არის თავისუფალი უნივერსიტეტის პროფესორი, ბატონი თინათინ ბოკუჩავა, რომელიც გახლავთ საქართველოს პარლამენტის წევრი, ბატონი ბესარიონ ბოხაშვილი, რომელიც ასევე არის ადამიანის უფლებათა ექსპერტი, საერთაშორისო ადამიანის უფლებათა საერთაშორისო სამართლის ექსპერტი და ჩვენი უნივერსიტეტის პროფესორი და გიორგი მშვენიერაძე, თქვენი მონამორჩილი. ჩვენი მოხსენებლები იქნებიან პრეზენტაციის ნაწილში ანა ჯიქურიძე და უშუალოდ იდეის ავტორი თავად არის მოსული დღეს ჩვენთან სტუმრად ბატონი ლევან ანთაძე. მოგესალმებით ბატონი ლევან კიდევ ერთხელ და გთხოვთ ჯერ ბატონო ანა თქვენ მოკლედ რომ წარმოგვიდგინოთ თქვენი ასე ვთქვათ პრეზენტაცია და შემდგომ უფრო ვრცლად ბატონი ლევანი ალბათ მოგყვება პრობლემის არსის შესახებ. მოგესალმებით პირველ რიგში. მოკლედ რომ აღწერო რა პრობლემაა, შემდეგ უკვე ბატონ ლევანი განავრცობს ამ პრობლემას და თავის იდეებსაც შემოგვთავაზებს. ქალაქ ფოთში დამწვარია ტექბიურო, რის გამოც ფოთის მოსახლეობას არ აქვს წვდომა მათ მფლობელობაში, მარცხენა მფლობელობაში არსებული მიწების დაკანონებისთვის საჭირო სარეგისტრაციო დოკუმენტებთან და ამიტომ უჭირთ ამ მიწების რეგისტრაცია. და პრობლემის მოგვარების ერთ-ერთ გზად ჩვენ ფიქრობთ შემდეგ რამეს, რომ მიწის რეგისტრაცია მისი ფაქტობრივი მფლობელების მიერ წარმოდგენილი ნებისმიერი საბუთის საფუძველზე მოხდეს. მაგალითად, ეს შეიძლება იყოს აზომვითი ნახაზი მხოლოდ, ან ეს შეიძლება იყოს მიღება ჩაბარების აქტი, ან ვთქვათ ანდერძი და ასე შემდეგ. და თუ ერთ კონკრეტულ მიწის ფართობზე წარმოიშვა დავა, ეს დავა გადაწყდება საჯარო ადმინისტრაციული წარმოების წესით. თუ ადმინისტრაციულ ორგანოშიც ვერ მორიგდნენ მხარეები, მაშინ ჩვეულებრივად უკვე სასამართლოში გაგრძელდება დავა. ეს ერთ-ერთი იდეა გვაქვს ჩვენ ასეთი. ახლა უკვე ბატონ ლევანს მივმართოთ. პირველ რიგში მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისათვის. ესე იგი, ეს პრობლემა წარმოიქმნა ჯერ კიდევ 2004 წელს, როდესაც ქალაქ ფოთში ტექბიუროს არქივი მთლიანად განადგურდა. ამის შემდეგ კანონში იყო ესეთი მუხლი, სამოქალაქო საპროცესო კოდექსში 312 მუხლი იყო იურიდიული ფაქტის დადგენა საკუთრებასთან დაკავშირებით. 2004 წელს, როცა ეს იმასთან საჯაროდ ეს არანაირი კანონი არ ქონდა იმასთან დაკავშირებით, რომ ეს ქონება გაეტარებინა რეგისტრაციაში. ჩვენ უბრალოდ იურისტებმა გამონახეთ ამის სანამ ხერხი, რომ ამ მუხლის საფუძველზე მიმართავდით სასამართლოს და ვითხოვდით, რომ ქონება დაედგინათ საკუთრება მოქალაქის მიმართ. ამის შემდეგ ეს მუხლიც გაუქმდა, ცვლილება მოხდა და მოქალაქეებს ფაქტურად, რომელსაც ჰქონდა საცხოვრებელი სახლები, საერთოდ ვერ არეგისტრირებდნენ. ამის შემდეგ შევედით სასამართლოში ადმინისტრაციული წესით, ადმინისტრაციული საპროცესო კოდექსის მეორე მუხლის მეორე ნაწილი იყო სათანმასოს, ქმედების განხორციელებით, რომ წარმოდგენილი დოკუმენტაციის მიხედვით დაევალებინათ საჯარო რეესტრისათვის, რომ გაიტარებინათ უძრავი ქონება ამ პიროვნების სახელზე. დროთა განმავლობაში ეს მარტო მიწებთან დაკავშირებით არ იყო, იყო ბინებთან დაკავშირებით, რომელსაც ჰქონდა პრივატიზაცია, ნასყიდობის ხელშეკრულება ან რამე. დროთა განმავლობაში კანონი იცვლებოდა, იხვეწებოდა, იმას ვერ ვიტყვით, რომ ნამდვილად არ გვეხმარებოდნენ და რაღაცა, მაგრამ იყო წარმოიშვა ასეთი რაღაცა, რომ ესე იგი საჯარო რეესტრი რეგისტრაციას ქონებისას ანხორციელებდა მხოლოდ ნასყიდობის ხელშეკრულების საფუძველზე, მხოლოდ ჩუქების ხელშეკრულების საფუძველზე და რაიმე კანონში ჩაიწერა რაიმე დოკუმენტის საფუძველზე.
მაგრამ ამ დოკუმენტებში არ გულისხმობდნენ მარტო ტექბიუროს ცნობა. იყო მოსახლეობა, რომელსაც ჰქონდა საკუთარი სახლი, ჰქონდა საბინაო წიგნი, რომელზედაც ჩაკრული იყო ტექბიუროს ცნობა და ამ ცნობის საფუძველზე ითხოვდა რეგისტრაციას, იმიტომ რომ ახლა ტექბიურო დამწვარია, მაგრამ არსებობს ქალაქში არქივი, ხო? არქივში ამ ტექბიუროს საფუძველზე ვერანაირი დოკუმენტი ვერ იძებნებოდა. ანალოგიური საქმეები ძალიან ბევრი იყო, როცა მიმართეთ ფოთის საქალაქო სასამართლოს. ფოთის საქალაქო სასამართლო იმ პერიოდში გითხრა, რომ უარი ქონებასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ საჯარო რეესტრის კანონში არ ეწერა, რომ ტექბიუროს ცნობის საფუძველზე გაიტარებინა მოქალაქეს ეს ქონება. თუმცა კანონში ეწერა, რომ სხვა რაიმე საფუძვლით შეეძლო მოქალაქეს გაიტარებინა აღნიშნული ქონება. ამ სხვა დოკუმენტი ესეა. სხვა დოკუმენტის საფუძვლით, აი ამ ქონება ამ ხთან დაკავშირებით ძალიან დიდი პრობლემები შეგვექმნა, იმიტომ რომ შემდეგ აპელაციაში გავასაჩივრეთ ეს გადაწყვეტილება. მითუმეტეს რომ მაშინ რა ქვია, სამოქალაქო კოდექსში არის ამის თანამოხლი 1514 მუხლი, ისე იგი მიწის ნაკვეთები, რომელზედაც ინდივიდუალური სახლებია აგებული, სამოქალაქო კოდექსის ამოქმედებიდან არის ამ პიროვნების საკუთრება. ამას მოხსენეთ ალკევისა უბრებ და ბოლოს და ბოლოს დავაწავიდა უზენაეს სასამართლოში. უზენაეს სასამართლომ მიიღო გადაწყვეტილება იმ პერიოდში, ეს იყო დაახლოებით 2011 წელს, რომ მოქალაქეებმა როგორც წერა იცით, რა ქვია, საბუთები დაუბრუნდა იმას საჯარო რეესტრს თავიდან განსახილველად და შემდგომ უნდა ერთი თვის განმავლობაში პასუხი უნდა მიეცათ მოქალაქეებზე ამ ახალი საფუძვლით, როგორ უნდა დაირეგისტრირებინათ ეს ქონება. თუმცა დღემდეც ზოგიერთ გადაწყვეტილება აღსრულებაში არ ყოფილა და გეტყვით რატომ. ამის შემდეგ იმ პერიოდში, რა ქვია, გონი საჯარო რეესტრის თავმჯდომარის მოადგილე ჩამოვიდა ქალაქ ფოთში, მიმართა იმას, რა ქვია, ქალაქ ფოთის მერიას დახმარებისათვის და საკრებულოს, ქალაქ ფოთის საკრებულო მიიღო გადაწყვეტილება, რა თვითმმართველი ქალაქ ფოთის ტერიტორიული ორგანოებმა უნდა დაეხმაროს მოსახლეობას რაიმე დოკუმენტის შექმნაში. ესე იგი, თვითონ ტერიტორიული ორგანო სანამშრომელი გავიდოდა ადგილზე, ნახავდა, რომ ნამდვილად პიროვნებას ჰქონდა საკუთარი სახლი, გასცემდა ამ საკუთარ ცნობას, რომ დაუშვა ჩემ თავზეებით ყი ლევან ანთაძეს ნამდვილად გააჩნია ეს, რა ქვია, საკუთარი სახლი მიწის ნაკვეთთან ერთად, მიქონდა იმას, რა ქვია, საჯარო რეესტრში და ვარეგისტრირებდით ამ ქონებას. თუმცა პრობლემა რა არის? ძველად კომუნისტების დროს მიწის ნაკვეთი თუნდაც ნასყიდობის ხელშეკრულებაში, თუნდაც აღნაგობის ხელშეკრულებაში, თუნდაც ნებისმიერ ხელშეკრულებაში 600 კვადრატზე მეტი არ იწერებოდა. ეს იყო არასასოფლო სამეურნეო მიწის ნაკვეთებია ქალაქში და 600 ყველა დოკუმენტში ეწერა 600 კვადრატი, 600 კვადრატი. არის მოსახლეობა, რომელსაც 600 კვადრატი კი არა აქვს, 1200 კვადრატი, 2500 კვადრატი, 4000 კვადრატი. და პრაქტიკაში მქონდა ისეთი, რომ მოქალაქეს, რა ქვია, თავისი საკუთარი სახლი ჰქონდა 700 კვადრატულ მიწის ნაკვეთზე, რა ქვია, აშენებული და სინამდვილეში ჰქონდა 1200 კვადრატი, ნუ 500 კვადრატი დატოვებული ჰქონდა. ესეთი მოქალაქეები დღემდე ვერ არეგისტრირებდნენ ამ ქონებას, იმიტომ რომ საფუძველი არ არსებობს. თუმცა აი იმას, რა ქვია, სამოქალაქო კოდექსის 1514 მუხლში წერია, რომ თუ 97 წლამდეო აქვს მოქალაქეს საცხოვრებელი სახლიო, მაშინ ის მიწის ნაკვეთია მთლიანად მისი საკუთრება არის, მაგრამ დღემდე ამას საჯარო რეესტრის სააგენტო არ იზიარებს. აქ წარმოიშვა ჩემი მოსაზრება, მინდა უბრალოდ რა ქვია, წარმოთქვა ამასთან დაკავშირებით. ჩემი აზრით გამარტივებული წარმოება აღნიშნავს იმას, რომ თუ მოქალაქეს ნამდვილად საცხოვრებელი სახლი აქვს მიწის ნაკვეთზე და მას მეზობლები დაუდასტურებენ, რომ მას ნამდვილად აქვს ამდენი და ამდენი მიწის კვადრატული მეტრი, მაშინ ჩემი აზრით საჯარო რეესტრმა პირდაპირ უნდა გაატაროს რეგისტრაციაში წარმოქმნილი ელექტრონული ვერსიის მიხედვით. ანალოგიური, რა ქვია, ძალიან ბევრი მაქვს პრაქტიკაში ამას საქმესთან. შეიძლება მკითხოს, სტატიკი იურისტი ხარ. დიახ. და თქვენ რა შეხედავთ გამოსავალს? აი იმას ვამბობ, რომ თუ საცხოვრებელი სახლი არის მიწის ნაკვეთთან და მიწის ნაკვეთზე დადგმული, მაშინ საჯარო რეესტრმა წარმოდგენილი დოკუმენტაციის მიხედვით ელექტრონული ვერსიის თანდართვით უნდა გაატაროს პირდაპირ საჯარო რეესტრში. ანუ მოდი კიდევ ერთხელ დავაზუსტებ, რომ ესე იგი თქვენ ხედავთ გამოსავალს ესეც, რომ თუ კი მომიჯნავე მიწის ნაკვეთის მესაკუთრეები,
დაუდასტურებენ მოქალაქეს საკუთრებას, რომ ეს არის მისი საკუთრება. Ალბათ ფორმალური ადმინისტრაციული წარმოების წესით უნდა მოხდეს, რომ მათ ჩვენებას პასუხისმგებლობა დაეკავონ, თუკი არასწორი იქნება. ფორმალური ადმინისტრაციული წარმოების წესით თუკი ამას დაუდასტურებენ, ეს იყო საკმარისი საფუძველი აზონის დახასთან ერთად. გამარტივებული წარმოებაზე ვსაუბრობთ, მაშინ ჩემი აზრით ასე უნდა მოხდეს. გამარტივებული, ანუ ადმინისტრაციულ წარმოებას თუ მარტივ ადმინისტრაციულ წარმოებას უგულისხმობთ, ალბათ მარტივი არ გამოვა სწორედ იმიტომ, რომ ხო, მოწმეთა ჩვენების ნაწილში სავალდებულობა და დაარჩეს თუ ან მოწმის დაკითხვა როცა ხდება საჯარო მოსმენეთს უნდა იყოს ფორმალური უნდა იყოს წარმოება, იმიტომ რომ ფორმალურ წარმოებაში აქ როგორც მახსოვს მოწმის ჩვენებას სავალდებულო. ბატონო ლევან ფუტიში გავაგრძელებ თუ შეიძლება ერთ სიტყვით თუ შეიძლება. არის კანონი მართლმადიდებლური ფლობელობაში არსებული მიწის დაკავშირებით და სადაც წერია რომ მოწმეთა თანდას ნუ ჩამონათვალი იყო რეგრაფია ქონე და იქ ერთ-ერთი პუნქტი იყო მოწმეთა ჩვენებებით ნოტარიუსი დამოწმებული მოწმეთა ჩვენებას წარმოადგენს მხარე მე წინააღმდეგი ვარ ის მდგომარეობით არსებულ რეგისტრაციაზე, იმიტომ რომ მუნიციპალიტეტი როცა იძლევა ცნობას, ხო, მუნიციპალიტეტი პირდაპირ იძლევა, ნუ ორი მოწმის თანდასწრებით დასტურით, რომ ნამდვილად პიროვნებას ჰქონდა ამდენი მიწის ნაკვეთი. ერთი ახლა მიმდინარეობს საქართველოს დავამთავრე ერთი ორი თვის წინ ასეთი პრობლემას შემექმნა, პიროვნებას ჰქონდა აღმასკომის გადაწყვეტილება. როცა მივიტანე საჯარო რეესტრში რეგისტრაციასთან დაკავშირებით, ხო, საჯარო რეესტრმა მომცა, რომ თქვენ მიერ წარმოდგენილ დოკუმენტაციაზე, ნუ გრაფია გადაფარვა არის სხვა ის მიწის ნაკვეთთან. Ну, вигаца мисаргебла, сада гораებს ყოველ დავასახელებ. Вигаца мисаргебла, მივიდა მუნიციპალიტეტში პირდაპირ, მიიყვანა ორი მოწმე და დაადასტურებია ორ მოწმეს, რომ ნამდვილად ვითომ მას ქონდა ამ მიწის ფართზე, რაქויა, სახლი აშენებული. აი, უბრალოდ რავადა ეგ არის მთავარი პრობლემა, მან გადაფარვა, გადაფარვები ქნის, მან მთავარი პრობლემა სწორედ ის არის. დავარო არიყოს მაგ საკითხებთან დაკავშირებით, შესაბამისად გამარტივდება. ახლობებით ასეთი კითხვა მინდოდა, რაიმე ხანდაზმულობა უნდა ჰქონდეს თუ არა, მაგალითად კონკრეტული პირის მიერ, კონკრეტული მიწის ნაკვეთზე აშენებულ საკუთრებას. როგორ ფიქრობთ? საკუთრებასთან დაკავშირებით ხანდაზმულობა არ უნდა ცელდებოდეს? მე ასე ვფიქრობ, მაგრამ ვინაიდან ტექბიურო დამწვარია 2004 წლამდე და 2004 წლიდან, ვისაც რეგისტრაცია აქვს, უკვე საჯაროში რეგისტრაცია აქვს, მაშინ კანონში შეიძლება ისეთი პუნქტის ჩამატება, თუ ვისი საკუთრებაც წარმოიშვა 2004 წლამდე, იმიტომ რომ პრობლემა არის 2004 წლამდე, თორე 2000, მაგრამ იმალზედაც აი რომ ფიქრობ, ხო, დაუშვა პიროვნება 2006 წელს იყიდა, რა ქვია, ქონება გაატარა საჯარო რეესტრში. 2006 წელს 600 კვადრატზე მეც არ ურეგისტრირებდა საჯარო რეესტრში. სინამდვილეში 1200 კვადრატი, ხო? მაშინ ეს პიროვნება იჩაგრება, იმიტომ რომ ორი რაღაც 2006 წელს მიიღო, რა ქვია, არა მოდი ჩვენ საკითხები უნდა გავყოფოთ მერეცგან და მე მქონია პრაქტიკა, როცა კერძო პრაქტიკაში მქონდა და ვიცი სადაც არის. უბრალოდ მე დათოს კითხვაც იყო და ეს დათოს კითხვის პასუხი მე ესე მესახება, რომ თუ კი გაკეთებ, რომ ყველა მომიჯნავე ნაკვეთის მესაკუთრე უნდა უდასტურებდეს, ანუ სადაო იხსნებოდეს გადაფარვის საკითხიც, იმიტომ რომ მე მესმის, რომ ეს არ იქნება იდეალური რეგულაცია, იმიტომ რომ შესაძლებელია ვიღაცამ დაასწრო რეგისტრაცია და შენ ხატავს უმსგებელი შენს ნახაზე და გადაიტანე, გადაფარე წინასწარ. მაგრამ თუ კი ყველა გეთანხმება, რომ ეს ნაკვეთი შენია იმ ფარგლებში, რაც დარჩენილია შუაში, ეს შესაძლებელია იქცეს თეორიულად. კი, რაღაც ნაწილს მაინც შეუმსუბუქებს პრობლემას. ამიტომ მოდი ესე ხო არ გავყოთ, ერთ საკითხი, როცა არავინ არ ედავება ამ ადამიანს, რაც აქ საზღურებში საკუთარი სახლი, თუ კი ფორმალური და ფორმალური ატოვი ძახი იგივე რაც თქვენ ახსენეთ, იქაც წერია, რომ მოწმის ჩვენებაო. ის მოწმე თუ კი არასწორ ჩვენებას იძლევა, პასუხისმგებლობაა გათვალისწინებული. ანუ ეგ არის აქ თავარი მნიშვნელოვანი, რომ მარტივი ადმინისტრაციული წარმოების დროს, ადმინისტრაციული წარმოების დროს, თუ კი მოწმეს მოიყვან და იტყვის ამას, ის პასუხს არ აგებს. და პასუხს აგებს ფორმალურის დროს. ერთი რამ უნდა გავითვალისწინოთ, მაგალითად თუ მომიჯნავე ნაკვეთი არის სახელმწიფო საკუთრება, მაშინ რა შუებს? სახელმწიფო ორგანო უნდა გაცეს, რომ არ აქვს პრეტენზია. ხო, ან რეესტრში აქვს რეგისტრირებული ნამდვილად და შესაბამისად არ პრეტენზია ამ ნაკვეთზე რა. შესაბამისად მე ვფიქრობ აქ ის წარმოიშობა, რაც ამ რასაც ამ წუთში ვაწყდებით, ის რომ სახელმწიფო ყოველთვის განაცხადებს პრეტენზიას იმ 600-ის გარდა, რაც აქვს ამ კონკრეტულ პირს დარეგისტრირებული. ანუ ეს არის პრობლემა.
მაშინ როცა კერძო მესაკუთრეები ყავს მომიჩნევები ჩემი აზრით ევრად უფრო მარტივია კონკრეტული გადაწყვეტილების მიღება როდესაც არ არის კონკრეტული პრეტენზია. ან შეგვიძლია გამოგამლაკვის გაუკეთოთ რომ თუკი მომიჯნავენ აკვეთ მისაკუთრე არ არის თავად სახელმწიფოს არსებული საჯარო სამართლებრივი სახელმწიფოს პრეზუმცია არის რომ ის რაც არ არის საკუთრებაში არის ყველაფერი სახელმწიფოს იდეაში გარკვეულწილად და შესაბამისად მიუხედავად იმისა რომ 600 კვადრატული მეტრი შეიძლება ჰქონდეს პირ დარეგისტრირებული და დე ფაქტო ფლობდეს 1200 სახელმწიფო ყოველთვის დაადებს ხელს იმ 600 რომელიც არ აქვს დარეგისტრირებული აღნიშნულ პირს შესაბამისად აქაც უნდა ეს პრაქტიკა და აი თბილისის მერიასთან მაგალითად ერთი 6 წლის წინ ამ ძალ სიტუაციაა ზუსტად, რომელიც დაირეგისტრირა მერიამის დაურეგისტრირებელი ნაკვეთები და როცა მოქალაქეები მართავდნენ და ეუბნებოდნენ რომ ეს ჩემი იყო, აგერ საბუთი მაგალითად გადასახადს ვიხდიდი, ვარც ამბობდა თავად საკუთრებას. ქონდა ეგეთი პრეცედენტები. მე გეტყვით ანალოგიური პროცესი. იმიტომ რომ წარმოგიდგენ ცნობა რომ შენი იყო ეს მიწა, იხდიდი გადასახადს, წლების განმავლობაში არ ქონდა რეგისტრირებული და სახელმწიფო. გიორგი, ბოდი, გიორგი ძალიან მნიშვნელოვანი რამე ახსენე რა. კონკრეტულად საკუთრების პრეზუმცია იქნება საიდან? იქიდან რომ მიწის გადასახადს კონკრეტული პირი იხდის, მოწმეების ჩვენებით და ასე შემდეგ. როგორ მიგაჩნიათ ეს პირები მე არ ვიცნობ პრაქტიკას. იხდიან ისინი მიწის გადასახადს აი კონკრეტული კვადრატულობის თუ მარტო 600 კვადრატის. არქივში, ფოთის არქივში 84 წლამდე არის მიწის რენტის გადასახადის ჟურნალები. დიახ. რამოდენიმე ის არ არის რა ქვია ქუჩები 78-დან 84 წლამდე ის უბრალოდ არ ვიცი ახლა ჩემი მონაცემებით ასე არის და უბრალოდ მინდა სახელმწიფოსთან დაკავშირებით ერთი პრაქტიკაში მაგას შეტანილი მაგ სასამართლოში ესე იგი პიროვნებას ნასყიდობის ხელშეკრულება გააქვს გაფორმებული 99 წელს 99 ნუ პიროვნებისგან იყიდა 1500 კვადრატული მიწის ნაკვეთი მასე განლაგებული ხის საცხოვრებელი სახლი პირდაპირ წელია უბრალოდ მინდოდა დოკუმენტაციების წარმოება თუ რამე და შემიძლია მოგაწოდოთ და წელი ამ იმაში აქვს აი ეს 99 წელს იყო ტეგ ბიუროც და საჯარო რეესტრიც ისე იგი მოქალაქე შეიძლება თავისუფლი სამებრ თუ საჯარო რეესტრში მიმართო ამ პიროვნებას გატარებული ქონდა იმაში აქვს ტეგ ბიუროში 2010 წელს ძიმეს ავანტოფობაში არა ამ კაცს ეს ქონება არ ქონდა დარეგისტრირებული თუმცა 2010 წლამდე ეს ქონება იმასთან რა ქვია სახლი დაანგრია მიწა ის საბუთი არსებობს ახლა როცა მიმართ იმას რა ქვია ნოტარიუს თვითონაც ავანტოფობის გამო ვერ გაიხსენა სადაა ეს ნასყიდობის ხელშეკრულება მიმართ ნოტარიუსისგან ამოვიღე მთლიანი საქმე ამ ნასყიდობის ხელშეკრულება თავისი ტეკ ბიუროს ძველი თანდართული საბუთებით მიმართ საჯარო რეესტრს და ვთხოვე რომ დამირეგისტრირე ეგ რა ქვია ქონება. საჯარო რეესტრი მეუბნება, ეს ქონება 2010 წელს დაირეგისტრირა საქართველოს რკინიგზამ და ენერგეტიკისა და გაზის ენერგეტიკის სამკორპორაციამ დიახ. Ну გასული არ რკინიგზა ერთ მხარეს არის გასული გაზი. ახლა საჯარო რეესტრი რომ გავასაჩივრე ზემდგომში, დაფარვა არის ესეთი აი საფუძვლით მომცა ეგ რა ქვია და ადმინისტრაციული წარმოება რო აწარმოეთ იუსტიციის სახლში აქ თბილისში, საჯარო რეესტრმა მითხრა რომ თქვენს მიერ წარმოდგენილი დოკუმენტების მიხედვით ადგილმდებარეობა ვერ დადასტურდებაო. Ну დოკუმენტში მიწერია რომ ვიყიდე ქალაქ ფოთი ჭავჭავაძის ქუჩა ნომერ 259-ში მდებარე მიწის ნაკვეთი. ამის შემდეგ ხო საჯარო რეესტრში შევიდა ფოთის რეგისტრაციო სამსახურში, მაშინ ეს საფუძველი მოგეცამეთ, შენ რო გრაფია ადგილმდებარეობას ვერ იმახსოვით და ნუ გაიზიარა იუსტიციის სამინისტრო რომ დაუბრუნა ფოთის რეგისტრაციო სამსახურს, რო გრაფია შეისწავლიო და ახალი პასუხი მოამზადეო, მე არ ვიცი რა შეისწავლა, მე მიმართე რო მანახეთ დოკუმენტაცია რა შეისწავლეთ მეთქი და მომცა ასეთ პასუხი რომ ისევლე გადაფარვა არის, გრაფია ამ მიწის ნაკვეთთან დაკავშირებით. Ну ახლა სასამართლო ეს დავა და არ ვიცი სასამართლო ეს გადაფარვის ძალკე პრობლემაა ჩემი აზრით, იმიტომ რომ მე და ვამბობ, იცი, როცა საჯარო რეესტრის წარმომადგენელი აწარმოებს იმას, რა ქვია, მიწის რეგისტრაციას ჩემი აზრით, ხო, რომ ხედავს რომ ტეკ ბიურო დამწვარია და არანაირი დოკუმენტაცია ამ წუთას რეგისტრაციის დროს არანაირი ინახება, ხო, თვითონ შეუძლია თუნდაც არქივიდან ნოტარიუსიდან გამოითხოვოს დოკუმენტაცია, შეისწავლოს ეს და მერე გაატაროს რეგისტრაცია და არა პირდაპირ მოვა მოქალაქე უნდა
გათლარს გადაიხდის იმ საქმე და გასაგებია მან მე პირადად მეკნება ცოტა განსხვავებული მოსაზრება იმიტომ რომ ცაც ეს რეფორმა ხორციელდებოდა მქონდა შეხება და მათ შორის ჩვენი კოლეგაც იაგუ ახლა აქ არ არის ცაც ჯორე ერთი სიძულ სამსახურის პროცესი იყო და ვიცი რა არგუმენტაცია ჰქონდა სახელმწიფოს რატომ უნდა ყოფილიყო მოქალაქე პასუხისმგებელი აზომით ნახაზზე ეს ცალკე თემა აზომით ნახაზების თემა მოდი იმ საკითხს დაუბრუნდეთ ესე რაც იყო და ასმული იმიტომ დროში და ერთი იმას დავამატებ ჩვენ საუბრობთ მიწის ფარფსზე რომელზედაც საცხოვრებელი სახლებია აშენებული მაგრამ ის მიწის ნაკვეთები რომელზედაც საცხოვრებელი სახლი არ არის აი ამ ისე მაგაზე ვამბობ ზუსტად რომ მე ვფიქრობ რომ თუკი ჩვენ იდეას უყურეთ ახლა კენც დავიწყოთ რომ ეს იდეა მოგწონს და შემდგომ ანა დაამუშავებს თქვენთან კომუნიკაციის ფარგლებში მე ვფიქრობ უნდა იყოს ესეთი რომ იმ შემთხვევაში როდესაც შეუძლებელია ობიექტური მიზეზების გამო რაიმე დოკუმენტის მოძიება მაგათაც ამწვარია ტექნიკურად შეგადაცემ ჩამოწეროთ საფუძვლები და შეიძლება დოკუმენტები არსებობდა და განადგურებულია ხო როცა გაგცნობა რომ ტექნიკურად დაიწვა 2000 დაიწვა ხო როგორც მახსოვს პროცესში კი დაიწვა ფიზიკურად ხო აღარ არსებობს ესე იგი მაგ სამტრედიაში არის ძალობრივი სამტრედიაში 2002 წელს დაიწვა ეხლა გამოსავალი მიკროფონი არის ეგეთი რომ თუკი მიწის ნაკვეთი არსებობს და აი რაც წახან ფორმულა თქვი რომ ყველა მომიჯნავე მიწის ნაკვეთის მესაკუთრე ან ესე ვთქვათ მესაკუთრის წარმომადგენელი თუ კი შეფესიანობათა დირექტორი ადასტურებს იმ ფაქტს რომ მათ არ აქვს დავა ამ მიწის ნაკვეთზე და ასევე დამატებითი არსებობს ორი მოწმე რომელიც დაადასტურებს რომ ნამდვილად ამ მიწის მესაკუთრე არის ეს პირი საჯარო ადმინისტრაციული წარმოების გზით უნდა იყოს შესაძლებელი. რატომ? იმიტომ რომ მათ შორის უნდა იყოს მისი ოჯახის წევრებისთვისაც ცნობილი, რომ ეს წარმოება მიმდინარეობს. უკვე რომ ფაქტი იქ და საცხოვრებელი სახლის არსებობა და ცხოვრების ფაქტი. შეიძლება იყოს ყანა იყოს და ამუშავებდეს, კონდეს მიწის გადასახადს. ოჯახის წევრებისთვის ცნობილი, ეგეც რაღაცა მნიშვნელოვანი გვარი. ხო, აცნობო საჯარო წარმოებას მაგიტომ, რომ მათთვისაც გახდეს ცნობილი. მაგათაც შეიძლება იყოს იმ მიწის ნაკვეთთან განთავსება სავალდებულო რომ მიმდინარეობს წარმოება ამ მიწის ნაკვეთის რეგისტრაციასთან დაკავშირებით. საჯარო ადმინისტრაციული წარმოების იდეა, იმიტომ გაგუჩნდა რომ ხო, მაქსიმალურად იმ ტერიტორიაზე მეზობლებს ქონოდათ, რომ ჩართულიყვნენ და თავიანთი აზრი დაფიქსირებინათ. ამიტომ მე ვფიქრობ ეს გამოსავალი ამ კონკრეტული პრობლემისთვის არსებობს. მე პრობლემა მესმის რომ ბევრია სხვაც ამ რეგისტრაციასთან დაკავშირებით, მაგრამ ეს არის კონკრეტულ საკითხზე მიმართული, რამაც შეიძლება მე ვფიქრობ ეს საკითხი მეტნაკლებად მოაწესრიგოს. ხა რაც შეეხება აზომით ნახაზებს, აი მან ვიცი რა პრობლემებიც არის კარგად, მაგრამ სანამ სახელმწიფო თავად არ დააცნობს ტელეფონის რუკის გაციფრულებას, მანამდე ეგ ყოველთვის ჯობია მიზანშეწონილობით ყოფილიყო იმ დავების ფარგლებში დატოვებული, რომლებიც არის დღეს, კერძო სუბიექტები ერთმანეთში დაუბენ და მესამე პირად რეესტრია ჩართული და რაღაც რაღაც ეტაპზე დავარეგულირებთ. ისე ამ ეტაპზე მე მგონი შეუძლებელია მაგის სხვაგვარად გადაწყვეტა. იმიტომ რომ თავად რეესტრის იმხელა რესურს წაიღებს, რომ შეუძლებელია ამის გაკეთება. აი ამ ინიციატივას ალბათ ესე თქვენ სიზიარებთ, ხო, ამ ხედვას მე მგონი ბატონო ლევან, მაშინ შევთანხმდეთ, რა ვიცი, კომისიის წევრები თუ კი ამ ინიციატივას ამ კუთხით ხარს დაუჭერთ, რომ ანამ საბოლოო დაამუშავოს კანონპროექტი იმ სახით, რომ გაჩნდეს დამატებითი რეგულაცია კანონმდებლობაში, მათ შორის საჯარო რეესტრის შესახებ კანონში ალბათ, რომელიც კონკრეტულად მსგავსი დავებისათვის, მსგავს შემთხვევებისათვის გაითვალისწინებს რეგისტრაციის განსაკუთრებულ წესს. საჯარო წარმოების წესით ყველა მიწის მომიჯნავე მიწის ნაკვეთი მესაკუთრის მიერ გამოთქმული თანხმობა რომ არ აქვს პრეტენზია ამ მიწის ნაკვეთზე, ანუ გადაფარვა არ ხდება წარმოდგენილით და ამავდროულად ორი დამატებითი მოწმე, რომელიც დაადასტურებს რომ მიწის მესაკუთრე მფლობელი ნამდვილად კანონურად იყო ეს პიროვნება, იყო საჯარო წარმოება და განცხადების განთავსება მათ შორის საავადმყოფო იყოს მიწის ნაკვეთთან თვალსაჩინო ადგილას, რომ დაინტერესებულ პირებს, მეზობლებს და ვიღაცებს ქონდეს საშუალება წარმოიქმნას, რომ სიტყვაზე თქვა ერთმა ძმამ დაიწყო პროცესი და შეგვიძლია შესაძლებელი აქ იყოს კიდე დამატებითი მექანიზმები მერე განხილული, როგორიც არის მაგალითად რეგისტრაციის შემთხვევაში განკარგვის აკრძალვა მაგალითად 2 წლის განმავლობაში ან რაღაც ესეთი, იმიტომ რომ ვინმე რო გაჩდეს მესამე ვისაც მართლა ქონდა ამაზე და ვიღაცა დავიზღვიოთ თავში და რაღაც დამატებით გარანტიები ჩაიდოს ამისთვის კიდე რომ თუ კი ვინმე ამოჩნდება რომ ამიწაზე კანონერ უფლება სხვას ჰქონდა და ამან რაღაც მოიტყუა არსებობს გონირულივა და ერთი წელი მაგალითად რეგისტრაციიდან როცა შეზღუდულია განკარგვა იმიტომ რომ ვიღაცამ დავა დაიწყო შეიძლება ეს თეორიულად არსებობს არ ვიცი თუ კი ამაზე კიდე ვინმე იტყვის რომ ამ დამატებით უნდა არსებობდეს რადგანაც პრობლემა მომხდევი აი კონსტიტუციას
შეეძინა. Ამ ფიქრობ არა, იმიტომ რომ დიალოგი ამის მესაკუთრე არ ახალ აღიარება სახელმწიფო სახელმწიფო როგორც მესაკუთრეს და შეიძლება ეს იყოს სწორედ სახელმწიფო რადგან ამის მესაკუთრის ვარაუდის ჯერ კიდევ სახელმწიფო მესაკუთრე და ის გადმოგცემს არსულ ლეგიტიმური მიზანი დაბალანსება კერძო ინტერესთან მეორე ინტერესის კერძო ინტერესებთან სავარაუდოდ. იმიტომ რომ არ მაქვს არწმუნო დოკუმენტი რომ შენი იყო მხოლოდ ადამიანების სიტყვას ვენდობი და ის რო ვიღაც არ დაიჩაგროს ამ სიტყვის შესაძლებ ამ თქვენაც მაგალითი მოყევით. ორ უკავ მოწმას მივიყვანდა შეიძლება მითაღლითო. ეგო არ მოხდეს. მე მითაღლითა და იმას. ვიცი რომ მითაღლითა და მაგდაოს. ხომ არა, ორ უკავ მოწმას ხომ არ თუ არ ვენდობი, ანუ რადგან მეზობლები. აი ეს გა არა, ეს გა ზუსტად არის, მაგრამ მე მეზობლები თქვია რომ მე არ ამათ პრეტენზია. ხო, მესმის, ანუ ეს სხვა შეგო ოჯახი წევრს კონდეს. ხო, მესმის. ამიტომ მე ვფიქრობ გიორგი შემოთავაზება პრინციპში გონივრული რომ რაღაც დამატებითი დრო იყოს გამოყოფილი იმისთვის რომ ვიღაც სხვისგან არ წარმოიქმნას დავა. მესმის რომ შეიძლება შეზღუდვათა პიკმა. საჯარო წარმოებას ჩართო, რომ ვალდებულება გაქვს, რომ ყველა დაინტერესებული პირი ჩართო და მე ასაჩივრებ და თუ არ არის ჩართული ყველა დაინტერესებული პირი, ისეთ ტიპის პროცედურულ დარღვევად გავუშვა. განკარგო ის შემთხვევაში კარგება, თორე პრობლემა არ არის. მე თვითონ დავირიცხე და გამკარგე ქონება, მე კიდეც რაღაცა მედაოს აზრი აღარ ექნება უკვე. სხვადასხვა არსებობს უზენაეს სასამართლოს გადაწყვეტილება სამი თვის წინ მიიღო უზენაესმა სასამართლომ ამ 40-მესთან დაკავშირებით. აი ზუსტად რო ვამბობ, რომ ჩემი მარწმუნებელს ჰქონდა აღმასკომის გადაწყვეტილება და სხვამ დაირეგისტრირა მხოლოდ ორი მოწმის ხელმოწერით. და უზენაეს სასამართლოს გადაწყვეტილება ამ საქმესთან დაკავშირებით, რომ უზენაესმა სასამართლომ დაავალდებულა იმას, აქვს საჯარო რეესტრო აღნიშნული ქონება რომ დარეგისტრირაო, თქმა არანაირ საბუთიო მასო არ ქონდაო, წარმოადგენ საჯარო რეესტრმა მიიღო გადაწყვეტილება, რომ ერთი თვის განმავლობაში წარმოადგინოს დამატებითი დოკუმენტაცია მიწასთან დაკავშირებით, თუ დოკუმენტაცია არ იქნებაო, იმ ორი მოწმის იმას, აქვს დასტურს, მაშინ ვერ ჩათვლის საჯარო რეესტრი და მის რეგისტრაციას გაუქმებს. ხო, გასაგებია, მესმის ეგ ყველაფერი, მაგრამ თუ გიმიზე განკარგულია, უკვე აზრი აღარ ექნება დამერწმუნებ. ხო, ეს რა თქმა უნდა. ასეთ მაგას გულისხმობდი ამ შემთხვევაში. კეთილი, მე მგონი ამიცა ეს ხო არა, გაქცევთ რა მე პოზიცია დავით. ხო, არა, ამ საჯარო წარმოებაზე პოზიციას იზიარებთ, ხო? კეთილი, დიდი მადლობა. მოგეთ ესე შევთანხმდებით, ანა იმუშავებს ამიცა. ვაგზელებ ჩვენ სამუშაო პროცესს, შემდგომი მომხსენებელი გვეყოლება ჩვენი სტუდენტი ელენე მჭედიშვილი, რომელიც წარმოადგენს ბატონი რამაზ რაზმაძის საკანონმდებლო წინადადებას. ბატონი რამაზი სტუმრად არის დღეს ჩვენთან. მე მოკლედ ვთხოვდი ჯერ ელენეს გააკეთოს პრეზენტაცია და შემდგომ უფრო ვრცლად ბატონი რამაზი დროში რო ჩავეტიოთ 15 წუთი გვაქვს სულ ერთ ინიციატივაზე განსახილველად და ეს ვთქვათ გზელი სიტყვა მოკლედ ითქმის პრინციპით ვეცადოთ რომ გადმოცეთ შინაარსი მით უმეტეს ჩვენ დიდ ნაწილს უკვე ზიანს არ გვაქვს სლაიდების დარიგებული და ვიცით რა შეხება საკეთ ელენე გთხოვთ. მოგესალმებით. რამაზის ინიციატივა ეხება საქართველოს ზოგადი ადმინისტრაციული კოდექსის 59 მუხლის ცვლილებას და კერძოდ პირველი ნაწილი, რომელიც არის ესეთ ფორმირებული, როგორც სლაიდზე ამოცემული, ფიქრობს ბატონი რამაზი, რომ აღნიშნული ფორმირება უნდა შეიცვალოს და უფრო დეტალურად თავადვე გაგასწრებთ ამას. მოგესალმებით. პირველ რიგში მინა მადლობა გადაუხრავ თავისუფალი უნივერსიტეტის სამართლის სკოლას, რომ ესეთ პროექტებს უწევს ორგანიზებას და ნამდვილად სტუდენტები არ ვართ ხოლმე განებიურებული. რაც შეეხება დღევანდელ თემას, ვფიქრობ, რომ საქართველოს ზოგადი ადმინისტრაციული კოდექსის 59 მუხლი დანაწესი ობიექტურად არ არის შესაბამისობაში სპეციალურ კანონთან, რომელიც არეგულირებს პერსონალურ მომავალთა დაცვას საქართველოში. როგორც ვთქვით, პარლამენტმა 2011 წლის ბოლოს მიიღო პერსონალურ მომავალთა დაცვის კანონი, რომელთაც განისაზღვრა პირადი ცხოვრების სფეროს ჩარევის დაცვის მექანიზმები და ასევე ინსტრუმენტები, თუ როგორ დაიცვას პიროვნება თავი, ფიზიკურმა პირმა თავი და მე წაკითხავთ 54 მუხლის პირველ წინადადებას, რომელიც არეგულირებს ზოგადად ადმინისტრაციული კოდექსი. საჯარო დაწესებულება ვალდებული არ გაახმაუროს პერსონალურ მომავალთებს თვითონ პირის თანხმობის ან კანონით გათვალისწინებულ შემთხვევაში სასამართლოს დასაბუთებული გადაწყვეტილების გარეშე. პირველ რიგში სიტყვა გაახმაუროს ჩემი აზრით სიტყვა გაახმაუროს იურიდიული ტექნიკის თვალსაზრისით არ არის შესაბამისი სპეციალურ კანონთან, რომელიც მოიცავს პერსონალურ მომავალთა დამუშავებას. ანუ პერსონალურ მომავალთა დაცვის კანონის მეორე მუხლის დექვე პუნქტში ტერმინი გაახმაუროს არ ხვდება, იქ არის მომავალთა დამუშავება, რომელიც მოიცავს მომავალთა გადაცემას, შეცვლას, დაბლოკვას და დაჯგუფებას, განბლოკვას და შემდეგ. ანუ მას აქვს ფართო ინტერპრეტაციის საშუალება და ფიქრობ, რომ ეს ტერმინი, ანუ ეს სიტყვა, ანუ შეუსაბამოა თვითონ ამ დამუშავების მიზნებთან, ასე რომ ვთქვათ.
Да, пикро бром. Тех. Чем с гуэсмис кола се сакетхи. Пират схоре би супреба гуэсмис. Конституции тацули се кетия. Ром за мерте мухлис ме оре пункти и цаус. Сакатос конституции с ам уплеба се си. Кога тази кола злеб са шуале баса, срашим тхоеб ше са злеб беля и кнесе, че они пирати схоре бас ми кутне були информация. Пирати сайду млуе баси, че гуле отзот отрумелис персонал му на цене писат скули схоц му не брюе тави тавши гаса джаруе були. Доца етим хрю гуак молодин до икне баси ни тацули, ес пироба конститу Սուրի պիրոբերտ հետրի պերսոնում ունացեմ իկոս դացուլ, դա մեորը ուղկցած արսեպովց իզգար եմ ուղեմ ուղեմ չամտուլի է, շիրվեք ոս ադամենց ճամտելուբա, սասամատլու դամու գիտելուբա, մի ուղկերծուելուբա, շիսացրբելի ա Конституционни термини би се арали сруваче се ба конституционни термини таа не се да арали се ба ми се баш персонално од цемта да се чеше сакам канон. Схој камо кене би термини тамушао и бар. Тоа е ба конституцијаше тум царат кмаун да миси шинарси и гвео бриват го есмис. Ехла мера ма интересибс. Термини гахма урус проблема. Միրոգորդ սուղթեպ, իրոգորդ կոնի գաղտանախուլի, արսիս ռոմիս առարի իգիվ էտ էրմինի, ռասաց իղեն էպս, պերսոն նորած եմ սատաց չէ սախեպ կանում, ինձ ուպրով վիծրուա, իդրե իկ կամող են է բուլ տերմին դա համուշավոս, Հատքոնդ առախով, անու, լեպիս մեր ուպլեպամուսիլ էս ադմինստացիր ուրգանում ախործիլ էպս մաշին, ռոցայիս կանոնիտ մասակուս մինի ճեպուլ։ Կանոնիտ, ամ կանոնիտ, սոգադի ադմինստացիր կոտեքս մասակուս առախուս ուպլեպա� Та хамодрула дупро врцлат, е скола перим од семулија персонал му нацем да дадат се сакам. Кано ќе садат, цериару, маз таму ше би супле бацар акус. Ано проблема сад хедаут, ано брал терминологурат гас оре багиндат, ам кола прис, туа амухлиз арсебо бае се ти сакит. Кмни сабтрес персонал му нацем да дадат се лопис. Лихти тхо ке тхо сарс. Не го ни хо занар чохларт. Ја пирвал, ано ме упро пирвал цена да баш, ја мухлиз пирвал цена да баш хедаут. Тоа е урдул техники со саботи проблема, сану тоа терминологи проблема, сану сит кој гахма урус, сит кој стуки камер, тоа би тарму ицаус, кој лаперс, а таму шао бис схва стадија. Тоа е сканули мајн ицаус. Тоа е ицаус, маграм мудрове си икне бодар, ама ше сабам се башно. Тоа е терминик не згамок, но технику проблема со кој таа раупи бис риск. Ке, шинарсо бивши, арше диск, брал ирвал ирвал цен де баш, брал меорц цен де базе мак шинарсо бриви, шмо сазре бану. Ротсац амиз гарда, амех чем јазритен, ану Մեր ծնյանդը բաշմ ծեմուլիարում, ձետ սակիտ խիարում, այխեպա թանդով ուսպիրթա, ագրետո թանդով աս ադգենիլիկ անդատա, վերսման մոնցենով ես գիյավոպաս։ Աղնիշուլի չեմ իազ իզիլևա պարտո ինտերպետացությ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  Վիցի դամուշեպուլ մակնոգամ, պերսոնալ մունացեմի խոս սխատ էրմինի է, դա գանսակութրեպուլ մունացեմի կանույթույ սխատ էրմինի, որի չէ խետուլ է բեպի ասև է, դա սամարդլով շտախեր գանսակութրեպուլի կատեգորիս մոնացեմի, դա շեն դրանում, չէ շեն ամ մեր որ... Հատ այլ սաջարում նա սամարդլով շտախեր ինպորմացիա սաջարում իրիս։ Անու, մեր պիքրով որ մոզա մեր ուտխեմ ուղլի արիս իսետ իրեդակցիտ չամուկ ալբեր ուլիրոմ, պարտո ինտերպետացիսի զլիավոտը, շեգուլի է, շեգիլի է մոյազրե բոտիս գանսակութրեպուլի կատեգորիս մոնացեմ
ღია არის მხოლოდ ის მონაცემები, რომელიც დაცულია ადმინისტრაციულ ორგანოში. კაი, ბატონო რამაზ, მე მეკნება თქვენთან კითხვა. თქვენი აზრით, ნასამართლობის შესახებ ინფორმაცია არის თუ არა საჯარო? ჩემი აზრით, ნასამართლობის შესახებ ინფორმაცია, ანუ კანონის მიხედვით წარმოადგენს განსაკუთრებული კატეგორიის მონაცემებს და ჩემი აზრით, თანამდებობის პირის მონაცემთა ღიაობა უნდა იყოს მხოლოდ პერსონალურ მონაცემებში. მაშინ მეორე, ბატონო რამაზ, მაშინ როცა სასამართლოს ხდომა განსაკუთრებით გამოცხადებულ დროს არის საჯარო. თუ არ არის განსაკუთრებული მაგალითად დახურული სხდომა და ასე შემდეგ. საჯარო სხდომაზე, რომელსაც ნებისმიერ პირს შეუძლია დაესწროს, გაიგოს კონკრეტული ადამიანის სახელი, გვარი, ვის ძინააღმდე გამოვიდა, სახელმწიფო სახელით განაჩენი, გადაწყვეტილება და ასე შემდეგ, რატომ უნდა მიეკუთვნებოდეს განსაკუთრებულ და დაშტრიხოს ეკუთვნება რომდეს? ან დაშტრიხვას მაგალითად თუნდაც. ავისაც ზუსტად მაგაზეა საუბარი, რატომ უნდა იშტრიხებოდეს კონკრეტული სასამართლო გადაწყვეტილება მაშინ როცა ნებისმიერ ჩვენთანგანს შეგვიძლია შევიდეთ, ბატონო ჩემო, დავჯდეთ, მოვისმინოთ გარდა იმ დეტალებისა, რომელსაც სასამართლომ მიიღებ გადაწყვეტილებას, რომ დახურულ სხდომაზე განიხილოს. თუ არის მაგალითად სახელმწიფო საიდუმლოება, თუ არის პირადი კონკრეტული მონაცემები, ან სექსუალური ცხოვრება, ან ასე და ასე შემდეგ. აი თუნდაც ისიც პრობლემურია, თქვენ თქვით, ნასამართლობაზე ხა დიდი სკანდალი ქონდა გენერალურ პროკურორთან, მთავარ პროკურორთან მიმართებით, ხო? ანუ იქ ხა ნასამართლობაზე ინფორმაცია არსობრივად იყო აუცილებელი იმის ძალსახად, იმიტომ რომ არ შეიძლებოდა მთავარი პროკურორი ყოფილიყო სისხლის სამართალის დანაშაულში რავდებული პირი. თუმცა ეხლა ეს პოზიცია ერთი ეს კითხვა ზოგადად არსებობს სამართალში. არსებობს მეორე პოზიციაც, რომელიც შეიძლება იყოს და მე მეორე პოზიციას უფრო მხრობ ეხლა ამ წინჩემ კოლეგებს. რომ ეს როცა პროცესზე საჯაროვდება ინფორმაცია, ამის მიზანი თავად სამართლიანი პროცესის დაცვა, სამართლიანი სასამართლოს უფლების დაცვა და როცა მეორე გადის დრო და ეს ინფორმაცია ნერეა ხდება საიდუმლო, იმის არის რომ მე შანსი მეძლევა საზოგადოებაში მეორე დავბრუნდე და მთელი ცხოვრება მე არ უნდა მზდევდეს ლაქად, ჩემს მე რაღაც 18 წელს აქვს ჩადენილი ხულიგნობა 94 წელს აქვს ყველა არ უნდა იცოდეს, იმიტომ რომ აი ქარწყდება ბატონო ჩემო. ხო, მაგრამ ეს ინფორმაცია მაინც არ უნდა, ეს ინფორმაცია უნდა გაქრეს. უფრო მეტიც ახლა საკუთარ სამართლოში წაღებულია სარჩელი და ვიცით რომ შესუსულში უნდა წაიშალოს ყველა მონაცემი, რომელიც დისციპლინურ პასუხისმგებლობას, ადმინისტრაციულ პასუხისმგებლობას თუ კი მექნება დაკისრებული, როგორც კი გაუვა ხანდაზმულობა, უნდა გაქრეს ეს მონაცემი. არ არის ფიქრო, ადმინისტრაციული აბსოლუტურად ხარ და მე ფიქრო, როცა ნასამართლობა გამიქაცდება, ის უნდა გაქრეს ჩემი აზრით, იმიტომ რომ ყველა მიზანი ამოწერა. გვაკაცხობლი აზრი. პროკურორთან დაკავშირებით და განსაკუთრებით თავდაპირველად დაკავშირებით, მათ შორის გაქრს პოლიტიკური ინტერესი. მე გეთანხმებით ბატონ ლევან აბსოლუტურად ერთ მოსაზრებაზე ვარ. მარტო თავად პროკურორს სიტყვაზე არ ეხება. ხო, გეთანხმებით აბსოლუტურად. თან, როდესაც სასამართლოს გადაწყვეტილება გამოაქვს სახელმწიფო სახელით, მე უნდა ვიცოდე კონკრეტული პირი, რამდენად სანდოა კონკრეტული სამართლებრივი ურთიერთობა. განსხვავებული პოზიციები შესაძლებელი ჰქონდეს, არ არის, მაგრამ მე ვთქვი რომ განსხვავებული პოზიციები არსებობს, მე უფრო სხვა რამე მაინტერესებს. აი, თქვენ ახსენეთ მაგათად ისეთი მონაცემები ვთქვით, როგორც ვთქვით ნასამართლობა ერთი და ნასამართლობა ობიექტურად უნდა გამოითხოვოს კონკრეტულმა თანამდებობის პირის ცნობა არის ხო ნასამართლობის შესახებ, რომელსაც თხოვს ადმინისტრაციული ორგანო. ანუ ის ამუშავებს მის ისეთ მონაცემს, როგორც არის ნასამართლობა იმის რომ სამდებობაზე დანიშნოს. ან საჯარო სამსახურში მიიღოს. კი, უბრალოდ მას უკვე კანონი არეგულირებს. მე-6 მუხლის პირველ პუნქტში არის, როდესაც გამონაკლისი არის, როდესაც დამსაქმებელი იღებს გასაგებობას, დასაქმებულის შრომთ ურთიერთობებში შევიდეს თუ არა. შეიძლება მოთხოვოს ამ შემთხვევაში. მაშინ ახლა კითხვა დავუსვათ ესეთი. ნახეთ, მე პრობლემას ვხვდები დახლობთ, რასაც აყენებთ, მაგრამ 54 მუხლის არსებული რედაქცია, დღესაც აქვს რედაქცია. სად ტოვებს გეპს, ანუ სიცარიელეს სივრცეს, საიდანაც შესაძლებელია ადამიანის უფლება დაირღოს. ეგ მაინტერესებს, ხვდებით? ის ადგილი მაინტერესებს, რომელიც ამ უხლის ფორმულირება თუ არ იქნება ახალი სახით წარმოდგენილი. პრობლემა შეიძლება გვექნება, იმიტომ რომ აქ რა წერია, წერია პერსონალურ მონაცემთა, ანუ პერსონალურ მონაცემებს რაც განეკუთვნებაო. პერსონალურ მონაცემებს, არა განსაკუთრებულ მონაცემებს. ის შესაძლებელია იყოს ღიაო. პერსონალურ მონაცემებს ნუსხა რაც გვაქვს პერსონალურ მონაცემთა დაცვის შესახებ კანონში, რა მიეკუთვნება, ხო ცნება გვაქვს უფრო სწორად, ნუსხა კი არა, ცნება გვაქვს. იმ ცნებისგან ცალკეა გამოტანილი განსაკუთრებული მონაცემები და იმაზე სხვა რეჟიმი მოქმედებს. ანუ პერსონალური მონაცემები გარდა განსაკუთრებული მონაცემებისა, არის თუ არა რომელიმე ისეთი კატეგორიის ინფორმაცია, რომელიც ჩვენ არ უნდა ვიცოდეთ თანამდებობის პირების შესახებ. გასაგებია. ეს კითხვა მაქვს. მოდი, აი, თუ კი ესეც გვიპოვით, მაშინ მე დაგთანხმდები. კი ბატონო.
და შემდგომში როდესაც პასუხს გასცემ, ამ კითხვაზე გაგრძელებ. კითხვა ბოდიში თინას მეგონა რა. არა, არა, ბოსანო გეთახმებოდი და მაშინ ესეც განსაკუთრებული იქნება, ხო? ანუ რეალურად რაღაც მესამე რეჟიმს მის იდენტიფიკაციას ითხოვა ხო შენ ავტორისგან, ხო? სწორედ. გასაგებია კითხვა, გასაგებია პერსონალური მონაცემები და განსაკუთრებული კატეგორიის მონაცემები კანონში არის ჯერ პერსონალური მონაცემების განმარტება, შემდეგ განსაკუთრებული კატეგორიის მონაცემების განმარტება. უბრალოდ მე ვფიქრობ, რომ თვითონ ზოგადად ადმინისტრაციულ კოდექსში რედაქცია, მეორე წანდების რედაქცია, უბრალოდ ფართო ინტერპრეტაციის საშუალებას იძლევა ეს. და შეიძლება ანუ ნებისმიერ პირმეს განმარტოს როგორც განსაკუთრებული კატეგორიის მონაცემს. ეს ინგლისია რა თუ განმარტა, აი განსაკუთრებით პერსონალურ მონაცემთა დაცვის კანონთან მიმართებით, ხო? ანუ სისტემურად თუ განმარტა, ის ვალდებულებაც კეთილს ინგლისიერ განმარტებას აქვს. ანუ რომ ადმინისტრაციული განმარტა მომართა ვიღაცამ, მომეცი ჯანმრთელობის მდგომარეობის, აი რელიგიური, ჯერ რელიგიოს აბსტრაქტურად უნდა აგროვებდეს, ესე ვთქვა, ადმინისტრაციული განმარტა, მაგრამ აი უკვე ჯანმრთელობის მდგომარეობის შესახებ ინფორმაცია მომეცი თავარი პროკურორის პირობითად. და მეორე ადმინისტრაციული ორგანო, სადაც ეს ინფორმაცია ინახება. ან საჯარო დაწესებულება რა მნიშვნელობა აქვს, ხო? მე ამ ინფორმაციის გაცემის დროს ხელმძღვანელობ ორი კანონით. ზოგადად ადმინისტრაციული კოდექსსა და პერსონალური მონაცემების დაცვის შესახებ კანონით. და თუ კი ამ კანონებს ვიყენებ, ვიცი რა უნდა გავცემ, იმიტომ განსაკუთრებული მონაცემი. ხო მართლაც ვამბობ. თუ რამე არის აქ რამე სხვა, რომელიც სხვა რჩება მომიქცე. აა კი, ანუ აბსოლუტურად სწორია, უბრალოდ მე იმას აპელირებ. ვიღაც ბოროტვა მოხელემ, შეიძლება ბოროტად გამოიქცე. კი, ანუ მე ვაკეთებ აპელირებას იმაზე, რომ ანუ 54 მოხლის მეორე წინანდებაში არსებული რედაქცია, მაგრამ ბუნდომას ხდის და ფართო მე კონკრეტულ ცვლილებას შემოგთავაზებდით, მაშინ მე ესეთი კითხვა მექნებოდა. კი, მეორე აი ხავს მოცემული პრობლემის ფორმულირება, ხო? კი, კი, კი. არის კი, საბოლოო ფორმულირება ორი. ხო, გარდა განსაკუთრებული მონაცემებისა ჩაება. მე შეიძლება აი კონკრეტულად რო ვისაუბრო, თქვა რა უფლება თქვენ წარმოგიდგენთ, შეიძლება მაგალითზე რო გითხრათ, აი შეიძლება უფრო ჩამოყალიბდეთ თქვენც და ჩვენც არის თუ არა საჭირო ეს ცვლილება, აი რა უფლება წარმოგიდგენთ, ხო? მე თქვათ როგორც თანამდებობის პირი, ასე თქვათ, ხო? განსაკუთრებულ მესმის რო არის რიგი სიტუაციები, როცა ძალიან მნიშვნელოვანია და ძალიან ფაქიზია, ასე თქვათ ეს საკითხი, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ შეიძლება თქვენ ხადათ არ გაქვთ წარმოდგენილი ანუ მოცემულ სიტუაციაში თქვათ რა გეფია, როგორც გიორგი თქვა, ანუ რა გარღვევა შეიძლება იყოს. გარდა იმისა, ხადია რომ შეიძლება ამა თუ იმ ადამიანმა ბოროტად გამოიყენოს და ცუდი ინტერპრეტაცია მოახდინოს კანონს, თუმცა ეს შესაძლებელია აბსოლუტურად ყველა კანონთან მიმართებაში მაშინ, ხო? და ჩვენ ყველა კანონს მხოლოდ ამ გარემოებიდან გამომდინარე ვერ შევცეთ, რომ შეიძლება ვიღაცამ ბოროტად გამოიყენოს და მისი ინტერპრეტაცია მოახდინოს. თან მოდი გავაგრძელებ პატარა, ხო არ მიგაჩნია ნიეთ რო ის ვარიანტი რომელიც ამწუჩი არის საჭიროც არის კონკრეტული მაგალითებიდან გამომდინარე. მაგალითად მაშინ როცა ხდება კონკრეტული თანამდებობის არჩევნების პერიოდში კონკრეტული თანამდებობის პირების ასე ვთქვათ რეგისტრაცია, ისევე როგორც შემდგომ საზოგადოება შეიძლება ლეგიტიმური ინტერესი ჰქონდეს მაგალითად კონკრეტული უმაღლესი თანამდებობის პირის ჯანმრთელობის მდგომარეობასთან დაკავშირებით, იქიდან გამომდინარე, ჯერ უნდა დასრულდეს ხო არა? ამერიკაში მასზე დასრულდა რეიგანი. ყველაზე მაგარი რა იყო ხოლმე, რომ რეიგანი როდესაც იკეთებდა ხოლმე ოპერაციას, იტარტასი, რომელიც კომუნისტების ერთ-ერთი საინფორმაციო სააგენტო იყო ხოლმე, პირველი იგი ავრცელებდა ხოლმე ინფორმაციას, რომ რეიგანმა რაღაც ოპერაცია ჩაიტარა. ანუ მე რას ვკითხულობ, ხომ არ უნდა დავწე, დავტოვოთ პატარა ლავირების საშუალება? რა თქმა უნდა, ეხა ცალსახაა, რომ მაგალითად პრეზიდენტს ან პრემიერ-მინისტრს ან უმაღლეს თანამდებობის არა აქვს მნიშვნელობა პირს, როდესაც სურდო შეეყრება, ან მაგალითად გარკვეული ვირუსი აქვს, ამის შესახებ რა თქმა უნდა, არც მე, არც გიორგი მარცხალბატონმა, არც ლევანმა არ უნდა იცოდეს. აი დათო. შეიძლება მაგალითად. მაგრამ მე რას ვფიქრობ? მაშინ როდესაც კონკრეტულ პირს შეიძლება ჰქონდეს ისეთი სახის დაავადება, ან გარკვეული ავადმყოფობა, რომელიც ხანგრძლივი დროის განმავლობაში ან შესაძლებლობას არ მისცემს მას, რომ ჯეროვნა შეასრულოს მასზე დაკისტრებული საჯარო ფუნქციები, ან დაავადების ტიპიდან გამომდინარე შეუძლებელია, რომ მან ჯეროვნად განახორციელოს ამის შესრულება. როგორ მიგაჩნიათ ეს საზოგადოებისათვის? უნდა იყოს ცნობილი თუ არ უნდა იყოს ცნობილი? აი ზუსტად აქედან გამომდინარე. აი ან
ჩემი აზრით სპეციალური კანონი აცხადებს იმას, რომ განსაკუთრებულ კატეგორიის მოცემი დაცვის სუბიექტები არიან ფიზიკური პირები და ამაში მოეძებნება მთელი ფიზიკური პირი ქვეყანაში, ანუ ვინც ქვეყანაში იმყოფება იმ დროისთვის. ამ შემთხვევაში გამონაკლისი, ანუ სამართლებრივი გამონაკლისი თუ არ გვაქვს კონკრეტულად გაწერილი, ანუ ნორმის დონეზე, იმ შემთხვევაში ჩემი აზრით არ უნდა იყოს ეს ღია. მაგრამ ბატონო, რამას ბოდიშს გიხდით, რომ გაწყვეტინები? თუ საზოგადოება არ ვიცით, რის გამო ხდება პრეზიდენტისათვის ან პრემიერისათვის, ან უმაღლესი თანამდებობის პირისთვის უფლებამოსილების შეჭერება, ხო არ შეიძლება ამან, რომ შემდგომ საზოგადოება სხვა ეჭვები შეუქმნას, რომ ვიღაც პირი გადააყენეს აბსოლუტურად არაკანონიერად, ან ჩამოაშორეს საქმიანობას და შესაბამისად უკანონობას აქვს ადგილი. თუ იჯობია, რომ მაგალითად საზოგადოებას ჰქონდეს ინფორმაცია, რომ ჯანმრთელობის მდგომარეობის გამო აღნიშნული პირი იქნა ჩამოშორებული თავისთან. ჩემი აზრით, ეს ყველაფერი შეიძლება გახმაურდეს ხოლმე ამ პირის თანხმობის გარეშე. ან თვითონ ამ პირმა გახმაურდეს, იმიტომ რომ თანხმობა. თუ კი პირი ვერ ასრულებს მოვალეობას, ეს უნდა გახდეს მისი გათავისუფლების მიზეზი და არა ის, რომ ავადროა, იმიტომ რომ ფრანკლინ დელონო რუზველტზე რო გვეთქვა, რომ ხავადარი და გადავაყენოთ, არ იქნებოდა მოვალეობის ვერ განხორციელება. ჩემი აზრით მიზეზი ამაზე ახლა მე მგონი თუ წავედით ზუსტად ამიტომ. წავედით, მაგრამ რადგანაც მანამდე ხება ზუსტად იქ იდა. ხო, მესმის კი. ამად უყოფობის გამო ამას თქვენ არ ვიცადე, უბრალოდ რა გავლენა აქვს შემდგომ მის საჯარო ფუნქციის ჯერონა ჩამოწოდეთ თუ არა როგორ იყო მაგას. ეგარი ამოშავალი წერტი. მე ფიქრობ, რომ ეხლა ბაცონა მაგალ თანდოს პირი იყოს, ეხლა სიფილისი ჭირს, რომელ მაგალ თანდოს პირს არ უნდა. მაგას არ უნდა, სიფილისი არ უშლის იმას ჯაჯარო ფუნქციის განხორციელებაში, მაგრამ თუ კი ოლიგოფრენია ჭირს კონკრეტულ პირს, რაღაც გარკვეულ ეტაპზე, ხო ამის შესახებ საზოგადოებას უნდა კონდეს ინფორმაცია. კარგი. მოკეთ, მე ფიქრობ, რომ პრობლემა გვაქვს პრაქტიკაში შეიძლება ქონდეს თეორიულად და არა ნორმებში. მე ესეც დავესწრება და ამჭა ყოველთვაში ყარი არგუმენტი და მაგალითი თქვენ რომ ვერ მოუსმინეთ. მე ესეთ რამეს ვიტყოდი ამ საკითხზე და თუ კი შევთანხმდებით ალბათ შეგვიგავიჩოთ, თუ არა სხვა აზრებით უმრავლესობით გადავწყვეტოთ. თუ კი თქვენ მოგვიტანთ მაგალითებს, როდესაც არასწორად იქნება გამოყენებული, ან თქვენ ან ელენეც მოგეხმარებათ, ამ უხრის ესეთი ინტერპრეტაცია მოხდა სადმე პრაქტიკაში, ან ხდება პრაქტიკაში, რომელიც დავანსახეთ, რომ თეორიულად შეიძლება ვინმე გააკეთოს. ეს შეიძლება იყოს საკმარისი საფუძველი, იმიტომ რომ ჩვენ ვიფიქროთ, ხომ არ დავხვეწოთ და დავაზუსტოთ მუხრის შინაარსს, იმიტომ რომ ჩვენ თუ ხავით უბრალოდ მუხლი ესია დღეს და ამიტომ უნდა შეიცვალოს ამის კიცებას დავიწყოთ. შეიძლება ზუსტად ეს გახდეს მიზეზი, რომ ვიღაცაა გარკვეულთვები ეს მუხლი არასწორად გამოიყენონ და გამოიყენონ ისე როგორც ამბობთ. ამ ხს ჯერჯერობით სწორი გამოყენება აქვს, მერაც პრაქტიკა მქონია. თუ კი თქვენ საწენამდე გო მაგალითს მოიყვანთ, ჩვენ ვიქნებით ხადამჭერები ინიციატივა. აბსოლუტურად გეთანხმები. მე მგონი ყველა თანხმობა. გასაგებია და თხოვება საწენამდე. კი. ანუ მე არც ამ კონგულებით შეცვლაში ხედავ ზოგადად პრობლემას, მაგრამ რამდენიც არ არსებობს ჯერჯერობით. პარლამენტში რომ მივალთ რაღაც თემაზე, უნდა ვთქვათ, რომ ეს პრობლემა გვაქვს. აბსოლუტურად გეთანხმები. ან მაგალითად რაღაც კონკრეტული ბოდიში ამ ბარბარიზმის გამოვიყენებ. ბორდინგი კონკრეტული მუხლის პრაქტიკაში იწვევს ბუნდოვანებას, რაღაც გარკვეული პრაქტიკის არასწორებ და არაჯერონად წარმართვას და ზუსტად აქედან გამომდინარე გვინდა რომ შეცვალოთ. ანუ შეცვლა შეცვლისთვის ბატონო რამაზ სამწუხაროდ შეიძლება ცოტა პრობლემური იქნეს პარლამენტში. აქედან გამომდინარე ის რაც ბატონმა გიორგიმ შემოგთავაზა, მე ჩემთვის აბსოლუტურად მისაღებია, რომ თუ კი თქვენ კონკრეტული მაგალითი გეკნებათ ბატონო ჩემო, ან ფართე ინტერპრეტაციის როგორც თქვენ ბრძანებთ, ან გარკვეული ბუნდოვანების და ამან ვინმეს პოტენციურად მიაყენა გარკვეული ზიანი, არ აქვს მნიშვნელობა მორალური, მატერიალური თუ მორალური, უდიდესი სიამოვნებით დაუბრუნდებით ამ საკითხს. გასაგებია, მადლობა შენიშვნებისთვის. როგორც ის აღსრულებს ორგანო ინსპექტორი 3 წელს წინ დაფუძდა და ანუ მის საქმიანობა ძირითადად შეეხება ინსპექტირებას და განცხადებებზე რეაგირებას და ანუ ძირითადად მეც პირადად ვადგენ ხოლმე პრაქტიკას თვალს და ძირითადად არ არის ისეთი ისე არ შემხოდრია რაღაც გახმაურებული და ისეთი რომელიც წითელად გასდევს მის პრაქტიკას, მაგრამ აუცილებლად დაუკვირდები და თუ გავსი კი აუცილებლად განხორციელებ მონიტორინგს და თუ ნამდვილად გასი შემთხვევა იქნება უცლებად ამოვიღებ ამ პრაქტიკას. ძალიან დიდი მადლობა ბატონო ჩემო. თქვენი დროისათვის. ბატონი რამაზი უნდა დარჩე, ჩვენთან იმიტომ კიდევ ერთი ინიციატივის ავტორი არის და ბატონი მოხსენებელი ალთან კუჭავა შენაცდება, რომ თემაზე ჩვენი პოზიცია რაც არის, მადლობა ამ თემისთვის. ეხლა ბატონი ალთან კუჭავა ბატონი რამაზი არის ინიციატივის ავტორი, ადმინისტრაციულ კოდექსს ეხება კვლავ შემოთავაზებული ცვლილებები. ავთანდილ კუჭავა ჩვენი სტუდენტი, ჩვენი უნივერსიტეტის, რომელიც იყო ჩართული ამ საკითხის სამართლების დამუშავებაში მათ შორის. მოკლედ
პატრონობთან გიქვენ ხოთ და შემდგომ ისე პატრონ დრამაზე აგვიხსნის თავის ხედვა საკითხთან დაკავშირებით. მოგესალმებით. ამ შემთხვევაში ინიციატივა ეხება გასაჩირების წესს, რომელიც ადმინისტრაციული კოდექსის 57 მუხლის პირველ პუნქტში წარმოდგენილია. ანუ პრობლემას ვაწყლებით იმ ნაწილში, რომ გადატვირთულია საქალაქო სასამართლოები, იმიტომ ვერ ახერხებენ მინიმუმ 2 თვის მანძილზე განიხილონ ასეთი საჩივრები. ასევე ამ საჩივრების უმეტესობა მთავრდება იმით, რომ ხშირად მოდის დოკუმენტაციის განხილვა შეცდომა და თითქმის ნახევარზე მეტი უკვე ნახევარზე მეტზე იცემა, რომ საჯარო ინფორმაცია უნდა გაიცეს. პრობლემით დავიწყოთ საუბარი. ანუ პრობლემა რაში გვაქვს შეიძლება ვითხრათ? პრობლემა არის რამოდენიმე საკითხში. პირველი ეწინააღმდეგება მეოთხე მუხლს, კანონის ერთი მუხლი ეწინააღმდეგება კანონის მეორე მუხლს. ანუ ადმინისტრაციული სამართლით დაუშვებელია პირდაპირ გასაჩივრების პროცესუალურად. მანამდე კონსაცებელი ეხა შეიცვალა, ვიცით? დიახ. ძველად ის გამონაკლისი გაგესაჩივრებინა ჯერ ადმინისტრაციულთან სასამართლოში და მერე ჩაიწერა, იმიტომ რომ სასამართლოს განკუთვნილ მომხდარი იყო, ერთჯერადი გასაჩივრება გახდა სავალდებულო ყველაფრისთვის, გარდა ინფორმაციის საჯარობის ნაწილისა. კი. პრობლემა რაში აქ ახლა ეს მითხარით? რომ ინფორმაციის საჯარობას იგივე წესს გაუწევს. იგივე წესს გაუწევს. და რატო გინდათ? იმიტომ რომ ძირთად არასამთავრობო ორგანიზაციების დიდი ნაწილი, ასე რომ ვთქვათ, მუშაობს, ანუ სტატისტიკაზე, ანუ საბუჯეტო ორგანიზაციებისგან არსებობს ის სტატისტიკა, რომელიც არასამთავრობო ორგანიზაციები ითხოვენ ამ ინფორმაციას და არსებობს ასევე დიდი სტატისტიკა, რომელიც არაძლევენ ამ ინფორმაციას და ერთადერთი გზა მათთვის არის სასამართლოს წესით მოიპოვონ ეს ინფორმაცია. მოდი ეს დავაზუსტოთ რა რო ეგ მიმართო სასამართლოს უფლება აქვს ავალდებულებს თუ არა, აუცილებლად სასამართლოს უნდა თოს პირდაპირ და არტმის თუ არა შესაძლებლობას გასაჩვენოს ადმინისტრაციულად. არ არტმის შესაძლებლობას, მაგრამ როგორც ეს პირდაპირ სასამართლოში მიდის. ანუ პირს უტოვებს არჩევანს კანონი, თავად გადაწყვეტს, როცა მისი უფლების დაცვას ეხება. შემდგომთან გასაჩვენოს თუ სასამართლოში. კი, უბრალოდ მისი უფლება ერგო ამით ეს მითხარით. ამით ჩემი აზრით ამ სასამართლო იწურთება ერთი მხრივ, იმიტომ რომ ძირთადად ანუ ეს საკითხები ამ საკითხებს დაკავებული არა უამრავი არასამთავრობო ორგანიზაცია და არსებობს აქ არის როდესაც საფირწონი არის რაღაცა ინფორმაციის თავისუფლება, დემოკრატიული პროცესის მუშაობის ეს მნიშვნელოვანი არხი, რაც ქვია რომ დაავალდებულო ეს ხალხი რომ მოგცენ ინფორმაცია რომელიც მნიშვნელოვანი იმისთვის რომ საზოგადოება ინფორმირებული იყოს, მე ვფიქრობ აქ ბალანსი, ანუ აი ამ ორ შორის სასამართლოს გადატვირთულობას შორის და ამ ანუ მან როგორია ჩემი აზრით, რომ ნახეთ ესე დგას საკითხი, რომ მე თუ კი მინდა რომ ბაჟი არ გადავიხადო სასამართლოში, ნახე ორი არგუმენტია ძალიან მყარი. ერთი რომ ბაჟი თუ მინდა არ გადავიხადო, იქნება ადმინისტრაციულ გასაჩივრებას, იქნება ამით მიიღო ინფორმაცია, ეს ერთი. და მეორე, მე ვირჩევ, აქვს თუ არა აზრი აქ ადმინისტრაციულ გასაჩივრებას? დაბეთ, იმიტომ რომ შეიძლება აზრი არ კონდეს. და მესამე საკითხი, ჩვენ უნდა გავიწყოთ, რომ საჯარო ინფორმაციის ხელმისაწვდომად პასუხისმგებელი პირის თანამდებობა, რომელიც გაჩნდა ზოგადი ადმინისტრაციული კოდექსით, მას არ უნდა ყავდეს წესით, რომ უკითხავთ უფროსს. ზემდგომი ორგანო. იმიტომ რომ მე თუ კი სამინისტროში ვარ დანიშნული ინფორმაციის საჯარობაზე, საჯარო ინფორმაციის ხელმისაწვდომად პასუხისმგებელი პირად და მე მინისტრი მიწყვიტავს გავცეთ თუ არა ინფორმაცია, მე მინისტრის ინფორმაციას ვერ გავცვი დამოუკიდებლად. დაბეთ, და ეს პრინციპიც დევს აქ, რომ ნენელა ჩვენ ხელი შეუწყოთ ამ ტიპის მოხელეების ისეთი ტიპით განვითარებას, რომ მას ზემდგომი არ ყავდეს, რომ ვინმე არ უკონტროლოს ინფორმაციას გაცემს და რას არ გაცემს. ეს ინტერესის დევს აქ. ანუ კანონზე მაღლა არიდგეს თანამდებობის პირი, მაშინ როცა კანონი ავალდებულებს კონკრეტულ მოხელეს, რომ საჯარო ინფორმაცია გასცეს, მას არ უნდა ყავდეს ზემდგომი იმის ჩამოყალიბებაში და იმის განსაზღვრაში, აი ეს დოკუმენტი მივცე თუ არ მივცე. ერთადერთი მანდ რაც შეიძლება გაკეთდეს, ჩემი აზრით, სწორი რაც შეიძლება იყოს, უთხრან არასამთავრობო ორგანიზაცია იქნება თუ კერძო პირი ინფორმაციას ითხოვს, თუ კი შენ გამოიყენებ, რა ძველად იყო რეგულაცია, თუ კი შენ გამოიყენებ ადმინისტრაციულ გასაჩივრებას და ჯერადად გათავისუფლებ ბაჟისგან. აი გარდა ყველა სწორი მიდგომა ჩემი აზრით. ანუ შენ თუ კი გააქვს ინტერესი რომ ბაჟი არ გადაიხადო და ერთჯერადად სადო რომ სასამართლო არ გადაიკვეთოს და აბალანსო, შენ თუ კი ერთხელ ერთჯერადად გაასაჩივრო ამას ადმინისტრაციული წესით მაინც, ბაჟისგან იყო თავისუფალი მერე. აი ფორმულირება ბევრად მისაღები იქნებოდა ჩემთვის, როგორც ძველად მოქმედებდა. თუმცა მე აბსოლუტურად გეთანხმები. ხო, სხვა შემთხვევაში, იმიტომ რომ მე უნდა მქონდეს უჩემულებას მიცავა. ძალიან მნიშვნელოვანია გამოხატვის თავისუფლება, რომლის ნაწილიც არის ინფორმაციის მიღების. კი, კი. უფლება იმდენად მნიშვნელოვანია, რომ თავისთავად ბევრად გადაწონის დემოკრატიულ საზოგადოებაში იმ რისკს, რომ სასამართლო გადაიტვირთოს. მაშინ კეთილი ინებო საჯარო ორგანომ, ჩემო კარგო და გასცეს რომლად ინფორმაცია და აღარ გადაიტვირთება. ან სასამართლოებმა გამოიყენონ ისეთი სანქციები, რომელიც პრევენციას მოახდენ საჯარო უწყებების მიერ ინფორმაციის გაცემაზე უარის თქმას. მეორესაც აბსოლუტურად ვითვალისწინებ გიორგი მრაჩემოქთავაზა,
რომ თუ კი სახელმწიფოს აქვს იმის ინტერესი, რომ ბაჟი არ გადაიხადოს კონკრეტულმა პირმა, მაშინ ერთჯერადად მისცეს ისგივე. სასამართლო არ გადაიკვირთოს, სახელმწიფომაც, საჯარო სექტორმაც იფიქროს იმაზე, რომ ვაიმე სასამართლო არ გადამეტვირთოს და მოდი მაღალი თანამდებობის პირს ადმინისტრაციული წესით მივცეთ იმისი უფლება, რომ გადაწყვიტოს მაგალითად კონკრეტული დავა იმ მოხელეს, რომელმაც უარი უთხრა გაცემაზე და ამ ხარეს შორის რომელიც ინფორმაციას ითხოვს. გასაგებია, უბრალოდ მე კითხვა გამიშვა, იმიტომ რომ როგორც გადავხედე საპროცესო კოდექსს, ადმინისტრაციო საპროცესო კოდექსს მეორე მუხსაც, სადაც არის დავის საგანჩო. ხო, ანუ ერთ დავის საგანჩო ჩამოგა ადმინისტრაციო შეკრულება, როდესაც დაარღვის ადმინისტრაციო ორგანო, მე ჯერ უნდა გავსაჩივრო ადმინისტრაციო ორგანოში, ან ზემდგომში, ან თანამდებობის პირთან და შემდგომ კი დასაშვების წინაპირობა. რა მართალი შეთ აბსოლუტურად. რა გიცით, გადახედით ისტორიას, როგორ იყო ეს მუხლები, როგორ შეიცვალა და მიხვდებით რატომები თაკანზე. ზოგადად არ იყო საბადებულო არც იმის გასაჩივრება სასამართლოში, ან იმის გასაჩივრება ადმინისტრაციულად შეგეძლო აგერჩია და პრინციპი იყო ეგეთი. თუ ასაჩივრებდი ადმინისტრაციულად არიხდიდი ბაშს. მაგრამ რადგანაც სასამართლო ძალიან იტვირთებოდა, რომ მოქალაქე და დიდი ნაწილი არენდობოდა ადმინისტრაციულ გასაჩივრებას და მიდიოდა პირდაპირ სასამართლოში, ამიტომ ეს დააბრუნეს, მაგრამ რადგანაც ინფორმაციის საჯაროვა ეხებოდა ჩემს ისეთ უფლებას, რომელიც პირდაპირ კავშირშია მეთანხმებების მათ შორის გამოხატვის თავისუფლებასთან, თუმცა კონსტიტუციის ლექს სპეციალეს კიდე ცალკე მათ დაცული 58 მოკლის მეორე პუნქტით. პირველი პუნქტი უკაცრავად. აქედან გამომდინარე, ჩაითვალა, რომ ეს მაინც დავტოვოთ, რომ პირდაპირ წავიდეს სასამართლოში, თან იმ ფონზე, რომ ამ თანამდებობის განვითარება გმინდოდა. ეს იყო მოტივები, როცა ეს შეცვალეთ კანონში თავის დროზე და აქედან გამომდინარე არსებობს არგუმენტები. თუმცა დიდი მადლობა, რომ ეს საინტერესო ინიციატივით მოხვედით ჩვენ ჩვენთან და ძალიან ძალიან დიდი მადლობა კიდევ. ბატონო, ესე მადლობა. კარგად. იცოდეთ. ავტო მადლობა თქვენს. ვაგრძელებ ჩვენს სამუშაო შეხვედრას. შემდგომი საკანონმდებლო წინადადების იდეის ინიციატორი და თუ ავტორი არის ხალბატონ ბიწაძე და ჩვენი სტუდენტი თეიმურაზ სვანიძე წარმოგვიდგენს მის მოკლე მიმოხილვას თემურ. გთხოვთ. მოგესალმებით. აღნიშნული ინიციატივა, ან მოკლედ რომ გადმოგცეთ, შეეხება ადგილობრივი თვითმმართველობების შესახებ ორგანული კანონის კონკრეტულ მუხლს, რომლის მოკლე შინაარსიც არის შემდეგი, რომ ანუ იძულებით გადაადგილებულ პირთა დასახლებებში ადგილობრივი თვითმმართველობის წევრები აირჩევიან უვადოდ რა, ანუ სანამ არ მოხდება ოკუპირებულ ტერიტორიებზე საქართველოს იურისდიქციის აღდგენა. შესაბამისად, ინიციატივა შეეხება იმას, რომ ანუ ეს უვადოდ დანიშნა გაუქმდეს, ჩვეულებრივ ჩატარდეს თვითმმართველობის არჩევნები ამ ტერიტორიებზეც. რასაც ანუ საფუძვლად უდევს, ჩემი აზრით მე ვფიქრობ, რომ ეს სულდავს საარჩევნო ხმის უფლებას, რამეთ 28 მუხლით დაცული არის ასევე ანუ თვითმმართველობის, ანუ ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევა საარჩევნო ხმის უფლების საფუძველზე და ანუ მე გავეცანი საკონსტიტუციო სასამართლოს რამოდენიმე გადაწყვეტილებას კონკრეტულად შეზღუდვის ნაწილში, ანუ რა შემთხვევაში შეიძლება მოხდეს ამ უფლების შეზღუდვა იძულებით გადაადგილებულ პირთა შემთხვევაში და ანუ არის რამოდენიმე კრიტერიუმი, რომელსაც ფიქრობ, რომ ეს ნორმა ვერ აკმაყოფილებს შეზღუდვის თვალსაზრისით, რადგან პირველ რიგში შეზღუდვა უნდა აკმაყოფილებდეს გონივრულობის და პროპორციულობის სტანდარტს და ფიქრობ, რომ არის ძალიან საეჭვო, რამდენად აკმაყოფილებს ეს შეზღუდვა გონივრულობას და პროპორციულობას და ასევე ერთ-ერთ გადაწყვეტილებაში საკონსტიტუციო სასამართლოს აქვს ნათქვამი, რომ ამგვარ პირთა ხმის უფლების შეზღუდვის დროს შესაძლოა გათვალისწინებული იყოს პოლიტიკური კონტექსტით, ანუ იმ დროს მიმდინარე პოლიტიკური მოვლენებით. თუმცა, ანუ ამ სამივე კრიტერიუმს თუ შევაფასებთ, მე პირადად ვთვლი, რომ ანუ არც ერთი კრიტერიუმი არ გვაძლევს იმის საშუალებას, რამე თუ ადრე აფხაზეთიდან გადაადგილებულ პირთა საქმეზოც მსჯელობა სასამართლო, ანუ მაჟორიტარული არჩევნების დროს ხმის მიცემას კი არ შეუზღუდა და ანუ მითუ პროცესით თუ გავავრცელებთ ადგილობრივი თვითმმართველობაზეც არ უნდა იყოს ეს შეზღუდვა დაწესებული, ანუ უნდა ქონდეთ უფლება, რომ ჩვეულებრივ არჩევნების გზით აირჩიონ ადგილობრივი თვითმმართველობები პერიოდულად, როგორც ხდება ხოლმე. მეც გეტყვით ოროდეს თქვათ ამასთან დაკავშირებით. პრობლემა აბსოლუტურად გვესმის და სახელმწიფო როცა ცვლილებებს იღებდა, თავდაპირველად როცა იღებდა, ეს 2010 წლის არჩევნებისთვის იყო, 2015-ის არჩევნებისთვის გაჩნდა ეს რეგულაციები, როგორც მახსოვს. აბსოლუტურად მოლოდინი გაცლებით უფრო ახლო პერიოდში შეიძლება ქონოდა კონფლიქტის გადაჭრის
რომელიც წარმოიშვა, ვიდრე დღევანდელი გადმოსახედიდან ახლა ობიექტურად უყურებთ და სხვაში აფხაზეთანაც იგივე პარალელი იყო, რომ აფხაზეთის კონფლიქტი ჰქონდა და დემილები მივიღეთ. საერთოდ პარლამენტში ყავდა დელეგაცია უცვლელად და აი სწორედ მაგ საქმეზე იმჯელა საკონცილო სასამართლომ და თქვა, რომ არასწორია. მით უმეტეს თვითმართველობის არსითუ სწორად გვესმის, რაც უშუალო დემოკრატიის ფორმაა, ხო? მოქალაქეები ადგილობრივ საკითხებს წვეტენ ადგილობრივად თვითმართველობის მეშვეობით. მე მართლა ფიქრობ, რომ არასწორია ესეთი რეგულაცია, იმიტომ რომ ეს ხალხი წლებია ცხოვრობს კომპაქტურად, ერთი და იგივე ტერიტორიაში და მათ არ აქვთ უფლება საკუთარი ადგილობრივი საკითხები გადაწყვეტონ ადგილობრივად და მათ ყავთ დანიშნული, ესე ვთქვათ, ფაქტობრივად დანიშნული მოხელეები, რომლებითაც ვერ გადაწყვეტენ ისე მათ საკითხებს, როგორც ეს მათ უნდათ. უშუალო დემოკრატიის ამ ფორმას მე ფიქრობ, ეს ეწინააღმდეგება, ესე ჩანაწერი. ანუ პერიოდულობის ელემენტი. ეს საერთოდ ამოდებულია, რაც ლეგიტიმაციას მნიშვნელოვნად უკარგავს. უკარგავს. კი. და მე ფიქრობ, რომ აბსოლუტურად სამართლიანია ამ ოქალაკის მოთხოვნა. არ შეიძლება თავს გახურთ ახლა ჩემს პარალელს. არა, მეც ასე ვფიქრობ. რა ძალიან რთული საკითხია და სიმართლე გითხრა, თქვენგან განსხვავებით მე 2000 წელს არ ვიყავი ჩართული. 2010 წელს კი ამის გულისხმობდი. მაგრამ ანუ ძალიან მნიშვნელოვნად მიმაჩნია ის, რომ აი ეს პოლიტიკური კონტექსტისგან, ანუ აქ არსი რა თქმა უნდა არის ის, რომ რაღაცნაირად არ შეიქმნეს იმის განცდა, რომ იქ ბრჭყალებში ჩვეულებრივი სიტუაცია, ხო, ამ დასახლებებში. ანუ ეს ძალიან ესეთი ადამიანურ ენაზე და არა ვთქვათ იურიდიულად რო ავხსნათ, ეს დევს, ხო, კანონში. ანუ იმაშიც გეთანხმებით, რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანია განსაკუთრებით ადგილობრივი თვითმართველობის ზონეზე, რომ ადამიანებს ქონდეთ იმის უფლება, რომ ყავდეთ თავიანთი წარმომადგენელი. Да, ეს არჩევითობის პრინციპიც ძალიან მნიშვნელოვანია, მაგრამ არ ვიცი აი რამდენად შეიძლება მთელი საქართველოს მასშტაბით ჩატარებული ადგილობრივი თვითმართველობის არჩევნებზე მიბმა ამ საკითხის. ცოტა მეტი დრო დამჭირდებოდა მე პირადად, ანუ ესე ვთქვათ ვერ ხო ან გადავწყვეტი ამ როგორ გადავწყვეტით არა, თუმცა ესე რო არის, ეგეც არ არის მეტყვი. ესეც ხო, ანუ ამაში აბსოლუტურად გეთანხმებით, კი მესმის, რომ ანუ რაღაც ცვლილება უნდა იყოს და მე ბევრად ვფიქრობ, ანუ განცდა უნდა ქონდეთ ამ ადამიანებს, რომ არჩევითი თანამდებობაა და არა სამარადჟამოდ ასე ვთქვათ მყოფი პირები წარმოადგენენ და აღარც წარმოადგენენ ალბათ უკვე მათ, მაგრამ არ ვიცი რამდენად შეიძლება ჩვეულებრივ საარჩევნო რეჟიმზე მიბმა. გიორგის ვეთანხმები იმაში, რომ რა თქმა უნდა 2010 წელს დარწმუნებული ვარ განცდა იყო იმის, რომ ეს ჩვენი ოკუპაციის თემა ყოველ შემთხვევაში ამ ნაწილში, ჩვენი ქვეყნის ამ ნაწილში ხო, ცოტა სხვა გვარად წარიმართებოდა, მაგრამ ანუ ცხადია, რომ იგივე წეს ვერ გავრცელდება დანარჩენ ოკუპირებულ ტერიტორიაზე, საიდან წამოსული დევნილები, გაფანტულები არიან. აქ მე ვფიქრობ, აი ამ კონკრეტულ შემთხვევაში ამიტომ არის, რომ კომპაქტურად არიან იმ სოფლებიდან, ანუ სამაჩაბლოს სოფლებიდან, ანუ უკვე განადგურებული სოფლებიდან წამოსული დევნილები, დასახლებებში მეტნაკლებად ისე ერთად თანაცხოვრებენ და სპეციალური რეჟიმი შეიძლება. არა, დავით, გარდა მაგისა, ხო, ბოდიში. მაგრამ დანარჩენ დევნილებს, აი მაგალითად თბილისში შემცხოვრებ დევნილებს, ხომ აქ თბილისის ადგილი. ხო და ამათ არ არის, მაგას უზუსტად რომ. აი ეგ არის, წარმოიდგინე, ჩვენ ამ ადამიანებს კომპაქტურად ჩასახლებულებში ვაძლევთ საპარლამენტო არჩევნებში მონაწილეობის უფლებას და შემდგომში ადგილობრივ იმეჯს გარკვეულწილად ვარჩევთ. ანუ საუბარი რაზეა, რომ ეს დევნილები კომპაქტურად იქნებიან ჩასახლებული, თუ შეიძლება იყოს უფრო პატარა დასახლებებიც არის, ხო, ეს ყველაზე დიდი აქ წეროვანში გვაქვს მგონი ერთ-ერთი, მაგრამ არის უფრო პატარა დასახლებებიც, ხო, გაკეთებული. შეიძლება ესენი კომპაქტურადაც არის, უნდა იყოს თქო გორში ცხოვრობენ თვითონ ქალაქში, ხო? მაგრამ აქ მაშინ ადგილობრივი გორის ორგანოში უნდა იყოს. ანუ ერთი მხრივ ქონდეს საშუალება შეინარჩუნონ დევნილის სტატუსი, მაგრამ ადგილობრივ არჩევნებში, იმიტომ რომ ჩვენ ზუსტად ვიცით, ეხა სამწუხაროდ ზუსტად ვიცით, რომ 4 წელი ეს ადამიანები კიდე აქ იქნებიან და ამ უახლოს უხსნით და ჩამკობს ვერ გადავჭვით. მათ რატომ უნდა წავართოთ საშუალება საკუთარი საკითხებიდანაც გორის არჩევნებში მონაწილეობით თვითმართველობის საშუალებით გადაწყვიტვა. ამიტომ მოდი მე ესეთ რეკომენდაციას მოგცემდი, ერთი რომ თინას პოზიცია გავთვალისწინოთ აბსოლუტურად და მეორე მხრივ საერთო ხედვაც მგონი საერთო გვაქვს, ზოგადი წინადადებით ვიმართოთ პარლამენტს.
ან კანონპროექტი კი არ წარმოგდგინოთ, არსებობს ეგეთ სახე, რეგლამენტის მიხედვით, საკუთ პარლამენტის რეგლამენტის მიხედვით, რომ საკანონმდებლო წინადადება საკუთ ასე არსებობს ზოგადი პრინციპების დონეზე წარდგენა საკითხის. და პრინციპების დონეზე წარმოგდგინოთ, რომ ამ ადამიანებს უნდა მიეცეთ თვითმართველობის არჩევნებში მონაწილეობის უფლება და ეს არის მათ კონსტიტუციური უფლება. და ზოგადად გადაწყვეტა მოუთხოვოთ საკითხს, აი კომიტეტზე როცა გავას საკითხს. იქ მიმჯნეთ უკვე რა თქმა შეიძლება იყოს. კი მიმჯნეთ, პირდაპირ ისკნა ინტეგრირება მოახდინოთ სპეციალური რეჟიმი დაუწყოთ. უბრალოდ იმდენად სენსიტიური თემა ეხა მახსოვს მაგალითად ოკუპაციის შესახებ კანონში ცვლილებების შეტანა რო იგეგმებოდა თავის დროზე რომ სხვადასხვა რეჟიმი დაწესებულიყო ხო ანუ რომ ადმინისტრაციული წესით დაშლილიყო თქვა ადამიანი რომელიც ხო და არა სისხლით ანუ ამაზე იმდენად პოლიტიკურად იმდენად სენსიტიური თემაა რომ მე ვფიქრობ ამ ფორმით პარლამენტში შესვლა შეიძლება უფრო რაციონალური იყოს და უფრო უკეთ ემსახურებოდეს ასე ვთქვათ იმ ბიზნეს მიღწევას რაც გვინდა რომ რაღაც პოლიტიკურ დებატში კი არ ჩაეფლოს ეს პირი კით ადამიანების უფლებრივი მდგომარეობის გაუმჯობესებას მივაღწიოთ რაც გვინდა წაგვიდეთ. კეთილი მეგონი საერთო ხედვა გვაქვს თემურ დიდი მადლობა და ნინოს რო აცნობოთ ბიწაძე სამის შესახებ და დაიწყოთ ამ კუთხით მუშაობა რომ ზოგადი ანუ ზოგადი პრინციპების დონეზე წინადადება რომ მომზადდეს და შემდგომ გადაუგზავნოს პარლამენტს და მიიღოს იქაც მონაწილეობა კომიტეტის თავაზე და ჩვენი მოსაზრების გავახსნა საჩო საკონცილიო პრაქტიკას. დიდი მადლობა. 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 შეიძლება საქართველოს კანონში ადვოკატის შესახებ არსებულ ხაზებს როგორც ინიციატივის ავტორიც და ეს ვთქვათ მოხსენებელიც ზაზა ზანგურაშვილი ხვის ზაზას ვთქვით მოვიდეს და გაგვაცნო საკუთარი ინიციატივის შესახებ ზაზამი ზაზა მოგესალმებით შეგიძლია მოკლედ რომ მოგვიყვეთ რა არის პრობლემა რა შემოგვარეობს მოგესალმებით ადვოკატის შესახებ საქართველოს კანონის 10 მუხლის პირველ პუნქტს ეხება საქმე სადაც წერია რომ ადვოკატ ასოციაციის წევრი შეიძლება გახდეს პირი რომელიც არის საქართველოს მოქალაქე და შემდეგ არის ჩამოთვლილი კრიტერიუმები. მესამე მუხლში არის ჩამოთვლილი პრინციპები და კრიტერიუმები, რომლებთაც ადვოკატთა საქმიანობა ხორციელდება და აქ არის რომ ადვოკატები არ შეიძლება დისკრიმინირებულნი იყვნენ გარკვეული ნიშნით. შესაბამისად ამ ჩანაწერის არსებობის გარეშეც და ამ ჩანაწერით მით უმეტეს არ შეიძლება შეუზღუდოს საქართველოს არასაქართველოს მოქალაქე პირი ადვოკატთა ასოციაციის ადვოკატ ასოციაციის წევრად გახდომის. ამ შემთხვევაში იზღუდება რამდენიმე უფლება. პირისუფლება ყავდეს უცხოელი, ანუ არასაქართველოს მოქალაქე ადვოკატი და არასაქართველოს მოქალაქე ადვოკატის უფლება ადვოკატირების საქმიანობა აწარმოოს საქართველოში. იმ შემთხვევაში თუ პირი აკმაყოფილებს ყველა კრიტერიუმს, აბარებს გამოცდას, აქ შესაბამისი გამოცდილება, მიზეზი, მიზანი კანონის ამ ჩანაწერის აბსოლუტურად უადგილოა ჩემი აზრით, იმიტომ რომ თუ ყველა კრიტერიუმს აკმაყოფილებს, აი შეიძლება სამართალწარმოების ენა იყოს მიზანი ხო კანონდებს. სამართალწარმოების ენა იცის თუ არა ამ შემთხვევაში პირს, არის მეორე საკითხი და არის არჩევნის საკითხი, ხო? ერთი ადვოკატ ასოციაციის გამოცდები ჩაბარებული აქვს შესაბამისად. გამოცდას ყვაბარებ, გამოცდას აბარებს. ხო, ясно. ხო, ანუ მაგას კი ანუ მაგდა შვებას ვაკეთებ, სახელმწიფო ენაზე აბარებ, ხო? და შესაბამისად იცი ეგენაც. მეორე ეგეც რო არ იყოს მე თვითონ როცა ვარ კლიენტი, მე ვაკეთებ არჩევანს იმ პირის ადვოკატად დაყვანის შესახებ, რომელმაც შეიძლება ისე კარგად არ იცოდეს სახელმწიფო ენა, რომელიც როგორც საქართველოს მოქალაქე. ადრე მოქმედი წესების თანახმად, თუ კი პირს სურდა სასამართლო სხდომაზე უცხოელი ადვოკატი ყოლოდა, იგი იუსტიციის სამინისტროს მიმართავდა ხოლმე და შესაბამისად იუსტიციის სამინისტრო გასცემდა ხოლმე. მინისტრი იძლეოდა ხოლმე ბრძანებას იმასთან დაკავშირებით, რომ დაეშვა კონკრეტული ადვოკატი. ესეთი წესი რო იყოს სიტყვაზე ვიძახი. როგორ გონიათ იმ პრობლემას მოგიხსნით, რომელიც თქვენ წამოჭერით აქ? პრობლემა შეიძლება მოხსნას, მაგრამ დააყენოს ახალი პრობლემა. იმ კუთხით რომ პირს არ უნდა უწესდებოდეს შეზღუდვები, გარკვეული სახის შეზღუდვა, ხო, პირს უწევს მინისტრის მიმართოს, რომ დაუშვან ადვოკატად, ხო? და მინისტრის პოლიტიკურად სენსიტიური кейსია და შესაბამისად არ უნდა. ხო, არა, ყველაფერს თავი დავანებოთ. საქართველოს მცხოვრები. ანუ ვერ მოხსნას. არ ვერ მოხსნები, ესე წარმოსადგენი არ არის. ესე რომ წარმოვიდგინოთ, რომ საქართველოს მცხოვრები, მუდმივად მცხოვრები აპატრიტია, მოქალაქეობის არ მქონე პირია მაგალითად, მუდმივად მცხოვრები პირი, რომელიც აქ დაამთავრა უნივერსიტეტი, აქ ცხოვრობს, აქვს იურისტის უმაღლესი, ეს ვთქვათ, განათლება მიღებული იურიდიულ ფაკულტეტის
აქ აქ დამთავრებული, აი აქ უნდა გახდეს ადვოკატ ასოციაციაში და კონკრეტული საქმიანობა, თავისუფალი საქმიანობა, რომელიც რეგულირებადია, მაგრამ თავისუფალი საქმიანობა როგორც ვეძახით, განახორციელოს. მე ვერ დავითანხმები იმაში, რომ მესამე მუხლში არსებულ პრინციპს არღებს ადვოკატთა თანასწორობისა და მათთვის დაუშვებლობის შესახებ, რადგანაც ეს პრინციპი თავად ადვოკატებზე ვრცელდება. და ჩვენ ვგავთ, რომ ეს პირი ადვოკატი არ შეიძლება გახდეს. ამიტომ კონსტიტუციასთანაც მოდის ეს წინამდებობა ჩემი აზრით, იმიტომ რომ მე-14 მუხლი მართალია ჩამონათვალში მოქალაქეს არ ცნობს ნიშნად, მაგრამ საკონსტიტუციო პრაქტიკით ვიცით, რომ მოქალაქეობის ნიშანი არაერთხელ გამხდარა. ამაზე, რომელზე შეიძლება არამოქალაქეზე გავრცელდეს, ეს არის პოლიტიკური უფლებებთან დაკავშირებული. მაგას ამბობს და არა სამართლებრივი უფლებებთან დაკავშირებული. თავად 50 ფართო გაგი პოლიტიკური. მაგას ამბობს კონვენციაც, კონსტიტუციაც და ასე შემდეგ. კარგი, კეთილი, მოსჩინ, მე მგონი ბერმჯელობა მას არ ჭირდება, მარტივად კონკრეტია მოსამზადებელი, რომელშიც ჩავწერ რომ მეათე მუხლის პირველი პუნქტის წინადადება ადვოკატი შეიძლება იყოს საქართველოს მოქალაქე, რომელსაც ჩამოყალიბდეს შემდეგი სიტყვებით: ადვოკატი შესაძლებელია იყოს პირი, რომელსაც და იქნება ორი წერტილი, რომელიც თავისთავში უკვე დაარეგულირდება. გარემოს დაცვის მდგომარეობის გამარჯვებას შეეხება და ჩვენთან თამარ აბულაძე წარმოგვიდგენს. როგორც ვიცი, თამარ, ხოთ, როგორც ამ ინიციატივის, ზოგადი ინიციატივის ავტორი იყო გიორგი ტატიშვილი, რომელთანაც დაკავშირება ვერ მოახერხეთ, ხო? ესე იყო პოზიცია ხამდე და თქვენეული ხედვა შემოგთავაზეთ ამ საკითხის გადასაწყვეტად. ამიტომ მართალია ინიციატორად გიორგი ტატიშვილი ამითებული, მაგრამ არ ვარ თარწმუნებული, მე მგონი რომ ეს გიორგი ზუსტად ამას გულისხმობდა, თუმცა ხედვის გამოსავლის ძიების ერთ-ერთი გზა. თავად თამარმა შემოგთავაზა, თამარ, მოკლედ რომ გააკეთოთ პრეზენტაცია, რა შეეხება თქვენი ხედვა ამ საკითხის გადასაჭრელად. მოგესალმებით. დღეს მე წარმოგვიდგენ საკანონმდებლო ინიციატივას, რომელიც ეხება გარემოს დაცვის საკითხებს და ამ საკითხებთან დაკავშირებულ საკანონმდებლო ცვლილებებს. სანამ უშუალოდ ინიციატივის შინაარსის განხილვაზე გადავალ, მინდა მიმოვიხილო პრობლემები და ამ ინიციატივის მიზეზები და მიზნები. კერძოდ, როგორც მოგეხსენებათ, საზოგადოებრივ თავშეყრის ადგილებში, ქუჩებში, ასევე ავტომაგისტრალის მიმდებარე ტერიტორიაზე არა მარტო ქვეყნის იმიჯს აზიანებს, არამედ საფრთხეს უქმნის ადამიანის ჩამრთელობას და რაც თავარია გარემოს. დიახ, აღნიშნული პრობლემის აღმოფხვრის მიზნით, ნუ სხვა მიზეზებთან ერთად 2014 წელს, როგორც იცით, მიღებული იქნა კან კოდექსი, ნარჩენების მართვის კოდექსი, სადაც დეტალურად იყო მოწესრიგებული ნარჩენებთან დაკავშირებული საკითხები. აღნიშნული კოდექსის მერვე მუხლი კძალავს დანაგვიანებას გარემოსი შემდეგი ფორმულირებით, რომ აკრძალულია ნარჩენების გარემოში დაყრა, გადაგდება ან და მიტოვება ნარჩენების შეგროვების კონტეინერებისა და ობიექტების გარეთ. ამავე კოდექსის მეათე მუხლი მთლიანად ეთმობა ადმინისტრაციულ სამართალდამღველათა საკითხებს და 31 მუხლის ფარგლებში ის აწესებს ადმინისტრაციულ სანქციებს გარემოს დაბინძურებისთვის, მაგალითად მუნიციპალური ნარჩენით გარემოს დაგვიანება შენობიდან ან საცხოვრებელი სახლიდან 100 ლარიანი ჯარიმით ისჯება, ასევე ავტოსატრანსპორტო საშუალებიდან გადმოყრა ნაგვის იწვევს მძღოლის ან შესაბამისი პირის დაჯარიმებას 120 ლარის ოდენობით. ამ აკრძალვას ზედამხედველობას უწევს საქართველოს საპატრულო პოლიცია, თუმცა მიუხედავად იმისა, რომ გვაქვს არსებული მოწესრიგება, მაინც ქუჩებისა და გზების დანაგვიანების პრობლემა კლავ არსებობს. პრობლემა ძირითადად დგას აღსრულების საკითხში, იმიტომ რომ ხშირია შემთხვევა, როგორც უკვე აღნიშნეთ, რომ პირდაპირ მანქანიდან ყრიან ნაგავს, ან უბრალოდ ქუჩაში გამვლელი ანაგვიანებს გარემოს, მაგრამ პოლიცია, პატრული ვერ ახერხებს ამ ყოველ შემთხვევაზე რეაგირების მოხდენას და თავის მხრივ ეს იწვევს იმასაც, რომ მოქალაქეებს არ აქვთ სანქციის შიში, იმიტომ რომ აღსრულება არც თუ ისე მაღალია აღსრულების დონე და ეს ფაქტები კიდევ და კიდევ ხდება, ფიქსირდება გარემოს დანაგვიანებისა. აღნიშნულიდან გამომდინარე, ინიციატივის მიზანი თავისთავად არის გარემოს დაბინძურების ფაქტების მინიმუმამდე შემცირება. უფრო ზუსტად რომ ვთქვათ, ინიციატივის მიზანი არის გარემოს დაცვითი სამართალდამღველების აღმოჩენა და ეფექტური კონტროლი, ამასთან პრევენცია ასეთი ფაქტებისა და საზოგადოების ჩართვა საზოგადოებრივი საჯარო წესრიგის ხელშეწყობაში. აღნიშნული მიზნის მიღწევისთვის ჩვენ გთავაზობთ შემდეგ გზას, რომ
საქართველოს ადმინისტრაციულ სამართალდარღვევათა კოდექსში გაკეთეს განისაზღვროს, რომ გარემოს დაცვითი სამართალდარღვევების საქმის წარმოების დაწყების საფუძველი შეიძლება გახდეს კერძო პირის მიერ წარდგენილი ვიდეო ჩანაწერი გარემოს დაბინძურების ფაქტის შესახებ. Უფრო ზუსტად რომ ვთქვათ, კერძო პირებს უნდა მიეცეთ შესაძლებლობა, რომ შესაბამისი ნებართვის საფუძველზე მათ თავიანთ ავტომობილებზე დაამონტაჟონ კამერა. აი შესაბამისი ნებართვა რა საჭირო, ანუ მე მაგალითად ამ ტელეფონით დავინახე, რომ ვიღაც ანაგვიანებს, გადავიღე ჩვეულებრივ და შემდგომ წარვადგინე თუ დასაშვებად ვაცხადებ მოქალაქის მიერ წარდგენილ ვიდეო მტკიცებულებას, მე მგონი ქაღაც სპეციალურ ნებართვისთვის თავს არავინ არ შეუწუხებს. აბა ფიქრობ, რომ არის განმარტება, მაგაზე მიფიქრია მეც მანამდე რა თქო. ორი საკითხი აქ, პირველი, უნდა იყოს იდენტიფიცირებადი ჩაწერის თარიღი, ანუ კამერა უნდა ეძლეოდეს საშუალებას ჩანდეს როდის მოხდა სამართალდარღვევა, რომ ხანდაზმულობები იყო თავიდან აცილებული სამართალდარღვევებზე. კამერა უნდა იყოს სპეციალური მახასიათებლების მქონე, რომელიც სწორად აღრიცხავს ჩაწერის დროს, თარიღს და ადგილს, იმიტომ რომ შესაძლებელი იყოს რომ ეს არ მოხდეს. შეიძლება ორი წელი წინ ჩადენას ამბატონობა და გასაცავად. აი თუ ტელეფონით ხდება და რაღაც ეს აი საშუალებას ფაილი იძლევა ხოლმე. ახლა რა შეიძლება თუ არ ჩაუტარებ, ფაილი ხოლმე გადაწერა ზესია და კამერებს რომელიც არ რეკორდერები ასასიზა რეგისტრატორებს ასას ეძახიან, თუ კი სპეციალურ მახასიათებელ შეესანება აწერს კონკრეტულ დროს, თარიღს და წუთს, როდის ხდება ჩაწერა. ეს ერთი და მეორე აქ ნიშანზე ეწერა გამაფრთხილებელი, რადგანაც ამის საფუძველზე პირდაპირ მოხდება და არა წარმოების ჩატარება, ცალკე რომ გამოიძახო რა მე მხოლოდ ამ ვიდეოს საფუძველზე, შენ აქ ფაქტობრივად დელეგირებულ უფლებამოსილებას ახორციელებ სახელმწიფოსგან, რომ დააფიქსო ადმინისტრაციული სამართალდარღვევა და რადგანაც სახელმწიფო სახელით მოქმედი ამ პრეფექტურაში მოქალაქე, ამიტომ ვალდებულსა შეათობინო, ჩანდეს თვალსაჩინოდ, რომ შენ ახდენ ამის ჩაწერას. როცა შენ კერძო პირი ავარიისთვის იწერ, მაგ არ ჭირდება. კი შენ ამას როგორც სახელმწიფოსგან დელეგირებული უფლებამოსილებით ახდენ ამის ფიქსაციას, მაშინ რა იყოს? აი, გასაგებია, მაგრამ ანუ აბსოლუტურად მესმის ეს გამართლება, რაც არის, ავარაუდით ცოტა იქნება ესეთი ადამიანი, ვინც მაგ სპეციალურ ნებართვას აიღებს და კამერას და აფიქსირებს, მაგრამ მეორე მხრივ, როდესაც არის საუბარი იმაზე, რომ თქვა არსებობს ვიდეო მტკიცებულება კერძო პირის მიერ წარდგენილი, იქ ხო მაგას ვიძახი, ხო რომ ეგ ცხადად დაიშვას და იქ ხა შეიძლება ექსპერტიზა გახდეს საჭირო ვიდეო ფაილის მონაცემების საფუძველზე და უმეტეს შემთხვევაში ძალიან აი მარტივად ნებისმიერი ექსპერტიზის გარეშე ელემენტარული კომპიუტერული ასე ვთქვათ თვითონ ფაილის პროპერტის გაძლევს ხოლმე ხშირად შესაძლებლობას მისი ასე ვთქვათ ჩაწერის დროის ასე გარკვევისა ან დამატებითი ექსპერტიზა შეიძლება გახდეს საჭირო. მაგის ეგეთ შეიძლება რომ ზოგადად ის რომ დაშვებული იქნეს და ეს ცხადად იყოს ჩანაწერო კერძო პირის მიერ წარდგენ ვიდეო მტკიცებულება და ასაშვებია, მე აბსოლუტურად ვიჭერ ხარ. კი, აი შენ თქვი რა, ესე შეიძლება უნდა ჩოლება ჩეული ადამიანს ხომ მართალია? კი, ოღონდ მაშინ და ჩატანეს წარმოება სხვა სახით, რომ მე თუ კი წარვადგინე მტკიცებულება, შეიძლება გახდეს ადმინისტრაციული წარმოების დაწყების საფუძველი, რომელზეც მე გამოიკლებს ადმინისტრაციულ და დაიბაროს ხარე და რა. პირდაპირ გამოიყენებენ. ხო, ანუ ორდანა ჩემდე გაყოთ ავტოთ ისიც, ანუ ესე წარდგენაც, ანუ ორად გავწეროთ, თუ კი ესე წარდგენილია ჩატაბის წარმოება და თუ კი ამ ეწოდებო ბჭყალებში ლიცენზირებული რეგისტრატორი ხდება ჩანაწერი პირდაპირ ისლოს და ჯარმები საფუძველი. ანუ შენ შეგიძლია თუ კი ამ ლიცენზიას ბჭყალებში იღებ სახელმწიფოსგან, აუტვირთ პირდაპირ ვიდეო მასალა, რაღაც სერვერზე სპეციალურ რომელზეც თომას გაძლევს სახელმწიფო მისი დელეგირებული მოსულა საფუძველს, ეს პირდაპირ აღწერება და დასჯას. როგორც ვიდეო ჯარმებს და ახაც ალბათ პასუხისგებელი უნდა იყოს ანკანის ნებათ რომ უგუ წერიათ კიდეს თავად ინარჩიებს მათ კოდექსში, ხო? კი. გასაგებია, მე ორი საკითხი მაქვს ჩემო კეთილებო. პირველი, რატომ ვიზუდავთ თავს მხოლოდ და მხოლოდ მანქანაზე დამონტაჟებული კონკრეტული კამერით, მაშინ როცა ჩემს სახლში, ჩემი სახლის გარეთ შეიძლება მქონდეს კონკრეტული კამერა და ამ კამერაზე, რომელიც ყველა იმ კრიტერიუმს აკმაყოფილებს, რომელიც შენ თქვი, დავინახო ვიღაც როგორ აგდებს კონკრეტულ ნაგავს, ჩე ხო? მანქანა თუ აკი? ანუ ნახეთ, იდეა რა არის? მე მანქანასთან არა, რას ვამბობ? ვინც აგდებს, მანქანა უნდა ხდებოდეს გადმოხება, რომ მანქანის ნომრით ხდებოდეს იდენტიფიცირება, როგორც ვიდეო ჯარიმაზე, იმიტომ რომ ბრალეულობის ნაწილს იღებ ამ შემთხვევაში და მანქანის მესამე ხო, მაგაში ვიზახე ჩემო. კი, და ჩემო მანქანის წინ ვიღაცა ტიპმა ნაგვის პარკი გადმოაგდო მაგალითად ჩემს სახლთან და ასე შემდეგ. ხო, იმიტომ რომ ისე გაძნელდება ხო მანქანის გარეშე თუ ხო ხო, რა თქმა უნდა. მაგისი იდენტიფიცირება ძალიან. მეორე რას ფიქრობ? რადგანაც აღმოჩენა და კონტროლია. მე ვფიქრობ, რომ რაღაც ნიშანი მანქანაზე თუ ეკრება, რომ აქედან ხდება.
ამან ჩვენ ძალიან კონსერვატიულ საზოგადოებაში შეიძლება გარკვეული სტიგმა გააჩინოს ამ ადამიანთან მიმართებაში. ამიტომ მე რას ვფიქრობ? რადგანაც ჩვენთვის მთავარია ჩვენი შვილებისთვის, ჩვენთვის გარემოს, სუფთა გარემოს შექმნა, ნებისმიერ ჩვენთაგანზე ამ შემთხვევაში სახელმწიფოსგან დელეგირებული არის გარკვეული ფუნქცია, რომ დავიცვათ გარემო, ხო? ამას ვაღიარებთ. თუ კი მაგალითად შესაძლებელი არის, რომ გნებავთ ტელეფონით, გნებავთ იმ კამერით, რომელიც შემბრძანე. გადაღებული მასალა იძლევა შესაძლებლობას, როდის მოხდა, ანუ ამ კანონის ძალაში შესვლამდე, შესვლის შემდეგ და ასე შემდეგ. გარკვეული ხანდაზმულობა აქვს ჩაწერილი ამ კანონ პროექტში. ამ გადაღები და რამდენ ხანში უნდა მეიტანოს და ასე შემდეგ. როგორ მიგაჩნია, ეს მოხსნის თუ არა პრობლემა ჩემი? მე ვფიქრობ, ინტერესთა დაბალანსება უნდა გქონდეს. ერთი გადაწყვეტა, რომ ჩვენც კარგად იცი, ევროპის მართლმსაჯულების სასამართლოს გადაწყვეტას, ანუ European Court of Justice გადაწყვეტას გულისხმობ. ინსტიტუციონ განვითარების გადაწყვეტილება, სადაც ევროპის მართლმსაჯულების სასამართლომ დაუდგინა ვალდებულება ევროკავშირის ქვეყნებს, რომ როდესაც სახელმწიფო ახდენს ვიდეო გადაღებას, ამის შესახებ საჯარო სივრცეებშიც გააფრთხილოს მოქალაქეები. ამ შემთხვევაში მე ვახორციელებ რა რეპრესიულ ფუნქციას დელეგირებულ სახელმწიფოსგან. მე ვალდებული ვარ ამის შესახებ, რადგან სხვა მოქალაქეების კერძო ცხოვრებას ვეხები, მათ შორის მე რო ჩანაწერს ვაგზავნ შესაძლებელია სწორის პირადი კონდეს დამახილებელი. ხო, მე ვფიქრობ პრაქტიკაში რა პრობლემაა. არა, ეგ ასაგებია, მაგიტომ ეს ხო ნებაყოფლობით იქნება, ანუ ყველა ადამიანს ხარ ექნება ის ვალდებულება რომ დააყენოს ეს კამერა. ეს იქნება, მე მაგალითად მესმის რომ შეიძლება ჩვენში რომ მაგალითად საქმე გამირჩიო. ეს მაგარი გულია. შეიძლება ბჭყალებში საქმე გამირჩიენ, იმიტომ რომ ხო წარმოადგენენ ერთნაციონალურ მოძრაობას, ან იმიტომ რომ მაგარად ჩვენ ვინ არის, რა შეიძლება ფართო მასები ჩავთოთ. ფართო მასებში შეიძლება არ იყოს ბევრი თინა, ან ბევრი დათო, ბევრი ბესო. მესმის, ანუ ეს ხო, ან წახალისების დათო თქვა დარჩება, ან შეიძლება და არსებობს ეხლაც, მაგრამ უფრო შეგა დაუხვეწოთ ამას, რაც კამპანია გააკეთოს ავტორმა რაღაც. კი, აუ ჩვენ ვიდა რა შეიძლება და ეს თქვენ მაგრამ მე მაგალითად პირადად რო იყოს ალბათ ჩემს მანქანაში სიამოვნებით ჩემს დაამონტაჟებდი თავის წარწერიანა რო აქნან ვიდეო რო ხდება. ძალიან მაინტერესებს სხვა ქვეყანა ხო მარ გინახავთ კლევის დროს თქვა საკითხს როდესაც წავალოთ თუ არის ასეთი მაგალითი რომელიმე სხვა ქვეყანა. იქ საზოგადოებრივის ეწოლა რა. საზოგადოებრივის ეწოლა არის კი, მაგრამ აი მაგალითად მახსოვს თუ არსები ესტონეთში იყო როდესაც Facebook აპლიკაცია გამოიყენეს იმისთვის რომ მთელი ქვეყნის მობილიზაცია მომხდარიყო და რაღაც ნარჩენები რომელსაც შოულებრივ მომდებოდნენ მაგონი 2 თუ 3 წელი იმ არსებული რესურსი თქვა რაღაც არსებობდა რომ გაიტანა ერთ დღეში და სულ თავს რაღაც მე მომიწევს ყველა იდეა მოგწონს ხო? კი, და საინტერესო იდეა და პრობლემა ნამდვილად არსებობს და უნდა მოვიციოთ რაღაც გზები. მადლობა საინტერესო პრეზენტაციისთვის. ჩემთვის როგორც კანონმდებლისთვის ძალიან მნიშვნელოვანია ის რომ მოქალაქეები იყვნენ უშუალო ჩართული საკანონმდებლო პროცესში და მათი ჩართულობით ინფორმირებულად ხდებოდეს სწორედ ისეთი კანონების შემუშავება და შეცვლაც შესაბამისად რომელიც შეესაბამება მოქალაქეების ინტერესებს. დღეს ჩვენ განვიხილეთ რამდენიმე კანონპროექტი, ეხებოდა ერთი მაგალითად გარემოს დაცვას, ისევე როგორც ადვოკატის უფლებებს, ადგილობრივ თვითმმართველობას, მიწის რეგისტრაციას ეს იყო ნამდვილად აქტუალური საინტერესო საკითხები და ძალიან კონსტრუქციული ინფორმირებული დებატი. მე იმედი მაქვს, რომ რამდენიმე კანონპროექტი დღევანდელი დისკუსიის განხილული კანონპროექტები წარდგება უკვე პარლამენტის წინაშე, სადაც ჩვენ შევძლებთ უკვე ჩემს კოლეგებთან ერთად, კანონმდებლებთან ერთად, ისევე როგორც არასამთავრობოების თავად ინიციატორების და ფართო საზოგადოების ჩართულობის ფონზე განვიხილოთ და იმედია მივიღოთ კიდეც უკვე საქართველოს პარლამენტში. აღნიშნული პროექტი, რომელიც ხორციელდება თავისუფალი უნივერსიტეტისა და ამერიკის საელჩოს საქართველოში ერთობლივი ძალისხმევით, მიზნად ისახავს, რაც შეიძლება მეტი მოქალაქის ჩართვა საკანონმდებლო პროცესში
უგულისხმება კანონ პროექტის კონკრეტული იდეების შემოთავაზება და შემდგომში განხილვა. დღეს პატივი ქონდა განგვეხილა რამოდენიმე ძალიან საინტერესო წინადადება და შესაბამისად მართლაც ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რომ აღნიშნული წინადადებები შემდგომში ტრანსფორმირდება და გადაიქცევა უკვე და შეიძენს სრულყოფილი კანონ პროექტის სახეს, რომელზეც საქართველოს პარლამენტს მოუწევს და შესაბამის კომიტეტებს მოუწევთ კონკრეტული მუშაობა და ამ იდეების განხილვა. ამავე დროს აღნიშნული პროექტი არის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი და შესანიშნავი შესაძლებლობა, რომ რაც შეიძლება ბევრი მოქალაქე, თითოეული სტუდენტი თავიდანვე შეეჩვინოს საკანონმდებლო საქმიანობას, კანონპროექტების, იდეების, კონკრეტული პრობლემების იდენტიფიცირების, ისევე როგორც მათი გადაჭრის გზების ძიებას და კონკრეტულ საკანონმდებლო საქმიანობას. პროექტის ფარგლებში დღეს განვიხილეთ ინიციატივა, რომელიც შეეხება იძულებით გადაადგილებულ პირთა დასახლებებში ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებში მონაწილეობის უფლებას. ინიციატივა დამტკიცებულია და შემდგომში განხილვა გადაინაცვლებს უკვე პარლამენტში. ისე კიდევ ერთხელ შედგა საკანონმდებლო ინიციატივების წარდგენა. მე წარმოადგენდი საკუთარ საკანონმდებლო ინიციატივას, რომელიც ადვოკატთა შესახებ კანონს შეეხებოდა. აღშული ინიციატივა დაკმაყოფილდა და წარმოებას განაგრძობ საქართველოს პარლამენტში. დაწერე კანონის ფარგლებში მე დღეს წარმოვადგენდი მოქალაქე ლევან ნათაძის ინიციატივას, რომელიც შეეხებოდა მიწის დაკანონების წესის გამარტივებას. დღეს განვიხილეთ ეს ინიციატივა, კომისიამ დააკმაყოფილა და უკვე ამის შემდგომ პარლამენტში კომიტეტის სხდომაზე წარვადგენთ ამ ინიციატივას. ამდენ კომისიაზე მე წარვადგინე საკანონმდებლო ინიციატივა გარემოს დაცვის საქმეთან დაკავშირებით. აღნიშნული ინიციატივა გულისხმობს ადმინისტრაციულ სამართლის დარღვევათა კოდექსში ცვლილებების შეტანას. კომისიის უმრავლესობამ მხარი დაუჭირა აღნიშნულ ინიციატივას და ის უკვე წარედგინება პარლამენტს განსახილველად.